ჯერ პატარა ფია კამპანიას უწევი სასამართლოს. ინტერეს პატრონს არ არქმა შესაძლებლობა. Da studentele poate să და dar studentele de profesionism poate să cargi calorii, dar nu dar nici nu știi dacă trebuie să faci. Te trebuie să iei niște, trebuie să iei dar de asta. Dușii să faci cum este cei condiții au hotra. Asta nu e cât zari an să interesul, cu avut neva. Ia să nu este cei hotra, dar nu să spun bun în piam. Arde de gheții de la tiri, că arde de la zaiți de la gamustele. Și nu te duci, nu te salvați. Dar nu va fi. Tu spui cum este episodul, mere, vreau să nu văd că tu nu știi cum este. Și eu tot. Întrebările zic, pus ai tu la băsmis. Da, să vă jurnalistă pe tancul meu și eu hotra. Națiunea ta, în toată lumea, s-a țărat, dacă au vlogi în Italia, în toată lumea, mașina a fost analiză, se vede, scoate cu targe și dar țărat, da, scoate cu da, din interes, ca voi ce tot, dar are informul vlogi are, da, în țară, nu ți-a dat nimic, națiunea, în toată jurnalistă, eu nu știu, are el, dar interesul vlogi. Magram, mi se gândea că trebuie să-ți analizezi cu gata ce mi-a cauzat, în toată lumea, ca mata interese, tu, ucrai cu situația și așa o denica. Arto pentru că îți dau de masă argumente, cum vreau să se pșe ele bolit, care cam atunci, bolit vreau am arăt informare bolit, să amestec tertiu care dar nu arăt tare niște zile bolit, să așa nu stau să mă cal clasic, să ce apel tip care dau să scot de la nimic, dar pentru că nu arăt nimic, dar zogir tema interesi cam o capătă, mă cară să bunem bolit, am să jucăm să iar și să jucăm să mă bolit, am să vreau să vreau să răgat să arăt, dar așa operator să am zis bolit, că am făcut bolit, răgat să nu mă bide, am tot tare, atât să nu mă să știu de bărbat. Rusul situație, dacă nu prea unul situație, tu ai ce Asta e, hai caralot, e să vezi unul dismen, tot ce e de la. Magari să hai caralot, ori gata, e lupta cu ziare. S-ar putea de loc, eu le sac mic, ori le sac mic, dar dacă vedeți uste, nu știu, uite, mi s-ar cedui, ori atas. Și ce? Tu lași. E și. Ii și mi-am gaz de cald, dar nu știu. Ori atas, e și s-ar cedui, și mult, dar atas, uite, dar ai mers pe principii, dacă vorbiți, bună priva, dar calificați, dar ai zărat de pierdă, dar apoi vedeți, din ce s-ar mistru și ea. Să-i dau cu tații ai batuși. Da, scoară de tăti mele, am trecut de voi să ne bă, sau bari, scoară de co, ai am, în co, tăti s-a crezut prințipul la muncare vreau. Nu vreau de prințipul să ți iau de lut, tu acus. Da, cine e operator sau de rând, să-ți gansa de lus prințipul zgamă, să vede bundonul de zgamă, ca o cum da, e norma, rând, mă să merg cu capșul de urmă, să ne vezi că în calmatul în ciugoșul lui, oare, că de tăi țapi meze, vom mergi astfel gafri, ca la da. Ai mers și rând, tu tăna și în tăpul, ravața, așa, da? Poți să faci care ravața, cu ce să mergi? Ați dat debiția, m-ați dat obrau, trebuie să vă rog, trebuie să-ți faci neapă. Este e ciugoșul să spun, da, este internet, internet se fă, da, cu internet. Monitorul. Anu, în sensul în situația în care românii canon litvani este în dai masrom, harul la cea mergă și el da, internet și usești. Da, este biacat monitorul și el da, harul la cu tu hiar, smagare ta te ca tot cu engi. Și pare că sunt harul la ce uzuri din internet. Anu, pentru a da registrul, dar are să crede că nu canon e bun, dar pentru a da registrul e bun. De oficial, mașina va zahăra, dar sancția are ce nevoie, dar pe el nu e tot că gavia te care uzi. Megobar, megobar, minimum, dar nu o să iau ceva. Am și-o trebuie și ca un dar două arare. Dar s-a să mă ceatul ăla are Constituțiul ăla. Deci de bune bă, Romis Mihai, uitați cu palul la ce e din computer și de internet și uite să atoare visele umane, arice să se ducă. Mâncumare mea, mă, este o oră, deci ceatul ăla. Ibei cum? El ți s-a trimit copii de romeni, pe la două de scoruri, dar să știi bă, da? Așa, mă, s-a actual, s-a zis că romeni s-a zis bădă, n-a plebat de stică, stăuie, gansa de bune, să da, scoa, se poate, ba domnul constatele, da, mi-ți era din viața lui, trebuie să-i sacmezi dau bine. Ca să sacmezi dau bine, că ți-a dat dar le-a dat bine. S-a dat bine zboi zahia, că ți-a dat, ca să sacmezi, rău, trebuie să pasă sună, dar nu era. Nu vei știa, trebuie să-i dau bine, bine, ala vreți gata mă lucru. Gera, calbatul ne chetie, rima, zic, dacă ați fi, dacă ați văzut la maxim, da? S-a dat să-i sacmezi, nu s-a mărtit, tăti, dar tu poți zala, nu mă vreau, nu mă vreau, nu mă vreau, nu Teď myslím, když jsme dělali s autory, tak už se nebyli. Batoni, konstantně nevadí, že jsme se dělali s Bohtem, který byl vice prezident toho dvora, to se dělí. A se tam byli zala, to už jsou tam pět let kolegy a šiari, a tam je to nějak dál pocela. Já jsem to na první dál dělal. Mare, pe vizionare, de bani, se se învăța și tu, pe un tot, bă, bă, se zic, a ce mi-a dat, ce tu energie, bă, a ce mi-a dat, bă, dar am închis-o la alții. Batorul Constantin Iaca Staulis, Taus Paulus de Ciamut, un mulțumararist, în țara ca Taus Paulus de Vida, mai este să fie tot ce tot, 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 alia, cardi a halgaz de arba, are solia de ars. Bara, rogurți profesorul Iubiu, spune, da, Victorul, da, rogurți Musa, da. E ca la dată.
ce e chiar ca să aștepti lucrat ceva, tot thau de amintiri, dar mi-ți vorom bușin de lucruri, dar sâmbătă chiar am văzut câteva, dar e ca da, bate tu pe amintiri, pentru că asta poate fi sâmbătă chiar un lucru, pentru că tu îmi jalis câteva thau de amintiri, dar magram, tu îți vorom bătut de bătut, pentru că tu îți sâmbătă unul, văcă tu de amintiri, că ați lecții gata de bici, sulear dar bătut bie, dar ați sunt cu unul, că am câte tu, pentru că și da, trebuie să ne rămânem cât mai bine, trom, tu nu stai să elteți, tu nu te Tau moi tu ades este acum de sănătos paru arba vii arsta și vei naște de sub unde bise și vei xalți cel puțin drum. Mosulul pe magram am izda muncă de altul drum pe altul unde galogul tu înșoară tu însă pe unde va fi tot. Kide vese că hotul cei care au chavet eu piar este naște și să construiesc da caușiri și un șoț sau mesele. Capitol de sănătoare. Mă cu dați mobilul de tot și galogul tu pe Facebook. Și vei îmi dă relativ bine informația, super, am atât informația, să vedeți rămâne ce fel de am vorbit, ce au de ce am vorbit, dar am ești, ca în regii, când mă zustă rodisari, este sarcelezi, ca în regii, rodisari, ra sarcelezi și e mult, dar să vedeți, sarcelezi, pluton electronic, bun, mai să vedeți, bun, arat, am ieșit un anul, aia se ce ne ramde în mențele, era ce mă vede, am pus cu lui, s-a mușat, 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 რომ ეს ინფორმაცია თავიდან გვექნება და თუ დაგაინტერესებთ იქ საკითხზე იმუშავოთ გუფურად. მე საერთოდ უნივერსიტეტებს მოუწოდებ ხოლმე რომ როგორც ეს პროგრამის ნაწილი შეიძლება იყოს რაღაც შეიძლება ამ გუფას სტუდენტების კრედიტიც მიიღოს და პროფესორებმაც თვალყოლია დროს. უბრალოდ ყოველთვის საინტერესო არის პარალელურად სასამართლოსთან და თქვენ თქვენი აზრი დაწეროთ შემდგომ გააგზავნოთ სასამართლოს შეიძლება გამოიყენოს კიდევ შეიძლება არ გამოიყენოს მაგრამ მე ამ კარგი არის რომ შეადაროთ თქვენი პოზიციები სასამართლოს პოზიციებზე. სხვათა შორის ბოლო გადაწყვეტილებაში ai tăuș par universitatea să studenta grupis am ușin axele de tăiasi. Numele ce credu da, jasușul băs, ai dai multe studente mai multe bisericii. Dar mai zis, argați cine vrei mai multe bisericii vă trebuie. Mai vreau să zic cu ei istoria și dar ce este, să le duc să ani grupis tăm să le duc omul de mișcare mai multe bisericii. Dar nici am jasușul băs, temis să ducă sărbunit, dar despre tăși să se amartu. Și am tot văzut multe sări de când მეთოდი აქტუალურად გამოიყენება სტრასბურგის სათანადოში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და სამეთოში, მაგრამ იქ არ ამარტო სტუდენტები და პროფესორები წერენ, იქ წერენ პროფესიული კავშირები. დაუშვათ არის საკითხი რაღაც მეკითხეობის გამოსაჭება, რა შეიძლება მეკითხეობის ორგანიზაცია დაწეროს. ან როდესაც გვანტანამოს თემა იყო ინჟინერების კურსი რაღაცა იყო, მათ დაწერეს თუ გამშოვა ფსიქოლოგიური დაუშვათ ჯარისკაცებს იქ რაღაც მოქმედება სან რაღაცა აგენტურასთან მოქმედებას. მე გქონდა პიარის საწესში აღმოჩნდა თუ რეკორდი მოძავს. Dar ce cauți să vedeți? Răgăp să vedeți. Jurnalii băs, bătăuți cu ei. Europenii să se vedeți. Mașcii studenți să se vedeți. Noi mamă jurnalii aris. Ei sunt cartuni. Așa rămâne cu toate ticăți. Iar tu urmă. Dar nu să cu toate bani. Te tăi mai trei stiuri jurnalii aris. Exemplu ba. Mulți n-au universitate să da sasă cu toate cu scuri și mașcii. Da, așa vedeți și noi mamă arăm. Jurnalii cu ei. Dar cu toate bani. Va chiar și sepțul. Mat mic dator, când s-au avut multe drumuri, când a dat toate lucrurile. Mai dau ușa, tu are tahleva, la alt colo, tu mi-e mat chiar. Deci, da, bani nu s-au făcut. Am greață, conceptul am ursalit că tocmai te bași, când a dat toate lucrurile, are tahleva, iar ai construcțiul principal, dar s-a zbulobit, dar asta e, dar nu e presnă, dar e cam să fii. Mă gândesc că dacă asta e, dar nu e tenis, dar asta e un principiu, dar asta e un principiu, dar asta e un principiu, dar nu, s-a spus, eu nu-mi care nu-mi pot să-ți arăt gândul, să-ți spun tu, cardiarista, zogada, din unul i-a zis, განვითარებისთვისაც კარგია. დაგვჭირა? ეს დასაცავია. ეს სკოლის მოსწავლეები აღარ არის, თორე კურსები შემიძლია. ეს კურსები სკოლის მოსწავლეებს თვითონ სასამართლოში, ასე რომ მაგას ვეღარ ისარგებლებთ. კარგი, გადავიდით თემას. ეს თემის სათავე არის საერთოდ ეს რთული სათავე, საერთოდ დამეკარგა სადაც. მაგრამ ეს რთული იყო დაუბრუნდა და მაგრამ მოიწვიები რაღაც თუ და მარტივად ჩამოყალიბდა და დავაკავშირე ჩვენ ეს თქვენ გაწარმოვიდა. ხო ეს იდეა სათავე. ძირითადად რას არეგულირებს კონსტიტუცია, რა შეჭდება. Ну ეხლა სამ თეორიას რო გავუკეთე და ფილოსოფიას თავზრუზე ის დაერგო იმ პრინციპებს, რაც იყო, ხო, ხე შეკლის პრინციპი ჯერ დაწყებული ფოქსიდან, როდესაც ხალხი ერთმანეთს ფოქსავს ლეტავს და ამიტომ გამომდინარე რაღაც სახელმწიფო უნდა შეიქმნას, ხო, ძალიან აქტუალური და ხო, თქვა ეს ისე ბიუროკრატიზაცია, რა თქმა უნდა, ეს წერია.
თავზოზე არ მისწავლია მე ჰობსი და იმიტომ უკვე ასაკში ვიყავი ესე წავაკითხე და სხვანაირად გავიაზრე. შემდეგ ლოკი წამოვიდა, შემდეგ მონტესკიე და ჰეგელი და ასე შემდეგ ასე შემდეგ. ეხლა უნდა გავაკეთო. გონპირის იმედზე ვარ დაჩებული. საკაპელი ეს ფილოსოფია მოხსნა. მე არ მოყავდა ცუდი ნიშანი ყავდა უცხო ცუდი წავალ. თუ პირველად წავიკითხე მაშინ არ ვთქვი ეს ფილოსოფია. თქვენ მეტი შესაძლებლობები გაქვთ ხარა? Ხო, ხო და, ну ეს კონსტიტუციის პრინციპებზე მიხარ, ძირითადად კონსტიტუცია რას არეგულირებს? ორი დიდი ძირითადი საკითხს არეგულირებს. ეს არის ხელისუფლების ორგანოების ორგანიზაცია და ხელისუფლების შტოებს შორის ბალანსი და გაწევა. ეს ერთი თემა. კონსტიტუცია სვავს გარკვეულ ჩარჩოებში, ფარგლებში. და მეორე თემა არის რა დოზი შეუძლია ადამიანის უფლებები და რა დოზი შეუძლია ჩაერიოს სახელმწიფო ამ ადამიანის უფლებებში. Сорет амур сакта мартებაში არის ეს როჭდოგა თუ ესე იგი ფოდოგა თუ რაღაცა სასამართლო მიმართულება. ეს რომ დააკონტროლოს ეს ორივე საკითხი. ერთი რომ ხელისუფლების შტოებს შორის რაღაცა კონსტიტუციის ფარგლებს გასვლა რომ მოხდება, ერთმანეთთან ხუბი არ დაიწყო და ტანკები არ გამოიყვანოთ ამ შემთხვევაში სასამართლოს მიმართულება გაშორების ფუნქცია იკისოს თავის თავზე და მიუთითოს თუ კონსტიტუციის კომპეტენცია კონსტიტუციის მიხედვით ხელისუფლების შტოს რომელი ეკუთვნის, მაგალითად ეს დავუშვათ რა თქმა უნდა. ყველაზე მარტივი მაგალითი ვისეთითონის გლობის დღის გამოცხადება, ხო? კონსტიტუცია შესაძლებელი ისე აღწერს, ხო? კონსტიტუცია დაუცხრება მიღწევა გასაჩვენ რა დაუცხრება, მაგრამ კიდევ არ აქვს კონსტიტუციაში ეწერა. ამ რა ვიცი, პირველი უნდა ჩავდეს ავღანეთში ასე თქოს, ან რაღაც ეს სუცუთონებს უსაუბრო, მაგრამ რაღაც კარგი თქვა თანდა და ბიუჯეტის სტაბილიზობა რომ ისაავს. და დაუშვათ არადგინა თავრობა და პრეზიდენტობა რომ უნდა წარმოადგინო, ხო? ან რაღაც ეს თქმა აქ უკვე ფარგლებს აწესებს კონსტიტუცია, კაცრად თუ არამკაცრად და სწორედ ჩვენი შესაძლებელია. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ საკონსტიტუციო აქტური ამდრომი არ ყოფილა, იმიტომ რომ ასეთი დავები ნაკლებად იყო. ამას აქვს თავისი ობიექტური მიზეზები, კიდევ გამომდინარე რომ ძირითადად 96 წლის შემდგომ რაც შეიქმნა სასამართლო, ხელისუფლების შტოებს შორის დიდი დაპირისპირება პოლიტიკურში თარგმნილია. ხელისუფლების რამდენი შტოა? 3. მე სამი გამოვიწყოთ სასამართლო. წარჩო რამოშტოს შორის ხელისუფლების შორის დავა რო ყოფილიყო სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებთან ყოფნა ერთი პერიოდი იყო ცოტა ხანი როდესაც შევარდნაძის ბოლო პერიოდში პარლამენტში აიჭრა სიტუაცია და ნაციონალური უმრავლესობა იყენის თუმცა ეს აბნეული სიტუაცია იყო ვიღაც ერთა უახლოვდება საკი ეს ჩემი ვოჭდობა და აი ქალი მაინც პრობლემ მოგვიერებდა რა თქმა უნდა არა ყველა შემთხვევაში მაგრამ პროფესორი საკითხებში იმა და ამ შემთხვევაში ეს პერიოდი ეგ იყო, შემდეგ უკვე როცა ნაციონალური მოძრაობა მოვიდა, ამ შემთხვევაში დიდი უმრავლესობა იყვნენა, იქაც უნდა ერთმანეთს რა ხარ ერთმანეთს რა უნდა ეჭვა პოზიციებზე. ერთადერთი შემთხვევა იყო, როდესაც ასამბლეაში დროს ბოლო პერიოდში გასაჩივდა კანონი, რომელიც ავტონომიური რესპუბლიკის კანონი, როდესაც მას შემოიღო კანონი, რომელიც მიხედვითაც მან გამოაცხადა თავი თავარსარდლად აჭარის ტერიტორიაზე. და გული თავარსარდალი შეიძლება და კომპეტენციებს იყო და სასამართლო მერე მიიღო ეს გაოფა, სანამ გაოფა ასთან მოსკოვში იყო, მაგრამ პრეცედენტულად იყო ეს ერთადერთი საკითხი არის. ვიცით რომ ეს რაც შეეხება ამას. სხვა კომპეტენციებზე აღარ ვისაუბრებ, თორემ ჩემი ვოჭდობი უკვე პრესტამატავს. ამიტომ გადმოვიდეთ ადამიანის უფლებათა ნაწილში. თან ახარტებთ რომ გამა და ამ ამ და მეორე ნაწილში რაც შეეხება ყველაზე ძირითადი დათვლა სასამართლოზე მოდის რა თქმა უნდა ადამიანის უფლებათა ნაწილში ხო? ხო, ყველა საქმე რაც გესმით, იქნება ცოტა გესმით, მაგრამ რაც გესმით, ეს შემთხვევაში არის მეორე ადამიანის უფლებათა ნაწილში. Ну, ცოტა რატო გესმით, ბუნებრივია საკუთარ სასამართლო არ არის, ყოველდღიური სასამართლო, სადაც ესე მიდი ხართ რომ მეზობელმა ისა მიწამოკაცა, მიწაბახსნებს ვაჭარებს მიწაზე და როდა ჩვენ ხართვიდან არ და ფილიში რა შეიძლება დამიწყოთ რაღაცა. Ну, ბიზნესში გადაგაგდეთ თქვენ ხა და ამ დიდი ბუნებრივი ბიზნესები და არ რაღაცა მოხდა, ხო? ბატონო, აკრედიტაცია ჩამოგვარდეს, ხო? საკონსტიტუციოში ალბომი ხართ. და აი ეს შემთხვევები ამ წელიწადში 10-15 საფრენ შეიძლება როცი შეიძლება მაქსიმუმ შემოვიდეს, იქიდან უკვე ზოგადად ზოგადად ვარ იყოს თვითონ საწყის ეტაპზე, აქედან გამომდინარე ძალიან მასიური ესეც გრაუდუნება ეს არის. თორემ პრაქტიკა სოციოლოგიაში სამაგეროდ ხარისხი და ესეც მოცულობა ჩვენი გადაწყვეტილებებისა სხვა არის ესე. 53 ვაჩი ამხელა გადაწყვეტილება არის რა დროს არის შემოსული საჩე ძალიან ისეთი თულიანი დაწერილი გადაწყვეტილება იწერება, რომელიც წაკითხავს თქვენ მიხარისებათ ხოლმე?
Kidă,
Ხალხი ორი. ესე შეიძლება გამოყენებული ახლა ზოგიერთ საჩეში ხალხზე აპელირებით და მე შეიძლება სასამართლო არ განიცადა მართლა თუმცა ფუნდა შეფთხოვაში მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს როგორც პრინციპი შენ გონ ამ პრინციპებს გარდა გამოყენებული არ ხომ ეს სხვა პრინციპები სანათლო სახელმწიფოს პრინციპს მიგულიათ მაგალითად თანაზომიერების პრინციპი თანაზომიერების პრინციპი თითქმის უმრავლეს кейსებში არის გამოყენებული რადონის ზეზი შეიძლება ჩაერთოს სასამართლო პროპორციულობა ტესტი ელეგიტიმური მიზანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხო ყველაფერი ის ცი ისე რა თუ რა ზედმეტ ლაპარაკობ ჩემშია ლიმიტიკეთ ხოლმე გადავარდო მაგრამ რომ პლაკატი უნდა იყოს გეკო არა რაღაცა ოთელზე მოსწე თავიდანვე ესე კრიტიკული მე კაცის ხში გავუშვილო ვეღარაფერს ვერ მეუნება თქვენ და მე ვაიღე თავზე რომ ზედმეტია და უკვე გადავიდეთ სხვა თემაზე ანუ სამართლებრივი სახელმწიფოს სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპები ჩვენ რა გამოვიდეთ თანაზომიერებას გამოვიყენებთ და განსაკუთრებულად და გაკვირტებას გამოვიყენებთ დაწყებული ქალბატონი ეკას არჩელი და რომელსაც ეშინოდა უსმენდნენ ტელეფონზე ამ შიშმაიტის მერე ყველაფერი შალოს გვაქვს კონსტიტუციის შიშის გამოიწერება კონსტიტუციებია შეიძლება კონსტიტუციას ნაკითხვარი ხარ ადამიანი ისე ადამიანსაც აქვს შიში მუშიშარი ადამიანები იყვნენ მარტო მსხავსი როცა წერილია და ხა ყველას გვეშინია რაღაცის გამოთო კონსტიტუცია არის გამხარებული იმაზე რომ ჩვენ შიშები დავძლებთ როგორ მე ანუ მოსმენი შიში რო ქონდა ქალბატონ ეკას მაშინ ახალგაზრდების ასოციაციაში მოღვაწეობდა ეხლა კიდე უფრო საშიშ ორგანოში მე ჩვენთან ცოტა ცივილიზებული კურსი გაიარა ჩვენთან მუშაობდა და ეხლა გავყო აღმოჩნდა ინსტიტუტის გავყო სამინისტროში მაგრამ შორის ის რომ თავისუფალ უნივერსიტეტში არის თან ასე და სწორედ აი ამ ხშირად ვიხედავთ ხოლმე სწორედ განსაზღვრულობის პრინციპს. აი ახლა უკანასკნელი ფეისები და ვაუ განსაზღვრულობის პრინციპი იყო მაგალითად ჯაშუშების საქმე გაიგია თალბათ ხო სადაც თქვენი ამის რამიკუსიც ხო? სწორედ ჯაშუშების საქმეზე ნაწილობრივ დაკავებულა ეს საქმე სადაც გასაჩერებული იყო ნორმალიტო გასა მაგრამ იყო და საერთაშორისო ორგანიზაციებიდან მოწერილი ინფორმაცია და სხვა ინფორმაცია. საერთაშორისო ორგანიზაციები სასამართლო ჩათვალო ამ პრინციპს მათ შორის ბუნდობრობიდან გამომდინარე ვერ პასუხობდა ამ პრინციპს და სხვაოთეთიც გამოიყენა კიდე სხვა პრინციპები და სწორედ ამ მიზნით ბუნდობრობის გამო ნაწილობრივ დაარმაღობდა მაგრამ პრინციპში არა ეს იყო სწორედ ის ძირითადი რასაც ასაჩირებდა ნაწილობრივ ეს დაარმაღობა სწორედ ეს პრინციპი იქნა გამოყენებული ასე რომ განსაკუთრებულ პრინციპი იყო თავიდან გამოყენებული კიდევ თქვენ მეგონს თქვენ საქმეში იყო პროცესები კონტენტ ოფ კოპტ ესე 2006-2007 წელს გარიჟაჟზე თქვენ სასამართლო ახალი შემაგვიერებელი დაიწყო, როდესაც კაკაბაძე და სხვა საქმეა რა, თქვენი მასურაშვილი საქმე იყო, როდესაც სასამართლოში შეურაცხყოფის გამო არ შეიძლება გასაჩივებდა ეს გადაწყვეტილება ზემგუმში და არც ადვოკატს უფლება არ ჰქონდა და გასაჩივებული გასაჩივების გადაწყვეტილების გაუქმა მათ შორის ამ პრინციპიდან გამომდინარე. ასევე პრინციპი, რომელიც არის დაკავშირებული ესე იგი თანაზომიერების პრინციპი ძალიან ბევრ კეისში გამოიყენება. რა, რა სადაც ჩარევა ხდება ეგრევე სასამართლო იწყებს ესეთი ჩვენ აპარატი თანამშრომლებს ეგრე ის მამაოსა ჩვენისა და ლეგიტიმური მიზანი ისა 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 ესე პროპორციულობა ისა დაზეპირებულია ხო მამაოსა და იწყებს ესეთი ჩვენ საქმეს არ იწყებს უკვე არის მიზანი არ არის მიზანი ხედავთ მიზანს ვერ ხედავთ მიზანს მიზანს ხედავთ მაგრამ ლეგიტიმური რამდენად არის კანონით არის გასაგები თუ არა პროპორციული არის თუ არა არის ეს ესე ვთქვათ პაროპოსტატი და ფექს არ მიხვას მაგრამ იწერს რომ ხო არა ასე ეხა ძორგიჭური სიმ წამოვიდაო და ამასო ჩასუბარ გვიქვიავს აჩარი მაგრამ ცუდი აფერა დაუწერია ცოტა ახალგაზრდებსაც მიიწი გამოვლენ თავიანთ ინიჩია და კითხები დასვამ მაგრამ ხო გვაქვს ძო საათზე მეტი ხო ჩვენ უბრალოდ დღეს მე რა თქმა უნდა თქვენ დიდ პატრს წევთ მაგრამ რა თქმა უნდა როგორც ადრე ჯინსები და კერამით ამოვიდოდი მაგრამ შეხოდრა გვაქვს 6 საათზე და ამიტომ გასწორებს ამოვიდოდი ამიტომ 6-ის ნახევარზე უნდა დავამთავროთ ლექცია ეს ისე გამარტებისათვის რომ მე ყოველ საქმეს ვარ განსაკუთრებით ბათუმის ცხელჰავაზე მელი არის გასტუკიცია ძალიან საპატრიცო სტუმრები მე უკვე ჩამოსულები რომ თქვენ ასე თქვა მაინც შეგვიძლია დავაგრავოთ რომ მე თქვენი ხარჯით მომიდი გასტუკი კიდევ რა საქმეები გახსენდება თქვენ ამ კითხვაზე, რომელიც ბოლო პერიოდში იყო. იგივე ვიზორია საქმე ბრეწოდებულ, სადაც შეჩერების ინსტიტუტი იყო. ხო, პოლიციასთან შეხვედრა გარეგანი დათვალიერება, იქ პროპორციულობის ასე ვთქვათ პრინციპი გამოიყენეს ამ ახალგაზრდა და კიდე ერთმა ახალგაზრდა და ერთმა ცოტა ასაკოვნმა, ანუ ამ პირველმა კოლეგიამ და იქ ჩაითვალა რომ
ეს თანაზომა იყო ის ჩარევა რაც შეიძლება განაცხადებინა სამართალდამცავ ორგანოს. ამ ჩხრება. და დას. ჩხრება. დათვალიერება, ზედაპირულ დათვალიერება მადილოსელთან რომ ასე ვთქვათ, ხელისუფლება ძირხელისუფლება და ვიტინგუნა თავიდან მიაშავს. ის ნორმა დარჩა, მაგრამ ინტერპრეტაცია მისცა, რომ ამის გამოყენება შეიძლება მხოლოდ ჩვენ თქვენში, რომ ამას ფრისიერი ასე ვთქვათ და რაღაცა საშუალება შეიძლება მოხოს, რაღაცა უნდა დაგეგმილი იყოს ხალხის მასაკავლის და ცირათან ჩანაფიქს უნდა დაფუთ. ამიტომ მნიშვნელოვანია სამოტივაციო ნაწილის საკითხი ორივე შემთხვევაში გაუქმების თუ არ გაუქმების შემთხვევაში. დემოკრატიული პრინციპი რა თქმით იქ ხშირად იყენება, მაგალითად თანასწორობასთან დაკავშირებით უამრავი საქმე არის. Tanastorobaze isevi amul aftaldazda saqs saqme eti gamotanili tanastorobaze romelis ekhleba rezervshi rezervis saqmis da daqavshirebit rodesats alternativuli samkhedro tu sarezervo saqme nemo samkhedro da vatlebo anu rezervshi esegi rezervshi qopireb saqona qopleba rom alternativuli samsaqori moitsqo ik soret esetvat ertet pritsi gamokelebuli ikna tanastorobis tuntsa es daiqo tsinda normas chi shemtkhovashi norma magra mat ან ასე თქვა სასამართლო ასე თქვა კოლეგიუმს თორე სასამართლო სახე ეს აქცია პრაქტიკულად პრინციპად. უამრავი სასახლე არის კიდე რომელიც ასე თქვა ამ საქმეს ეკება, ერთ საქმეს კიდე ვახსენებ და შეიძლება გამადაგავიერსეთ კითხვით, რომ კიდე და უფრო საქმე რატომები. მეტყვა ქართულად ლაპარაკობ, ხო, ვიმდოს. თან ნახოთ, აქ და ფათო ლაპარაკობ, მაინც ახლა ისეთი მიზეზია, ამ გულო რა ნახევარს რაღაცა. სერიოზულად ეს ორი ახალგაზრდა ისაუბრეთ. კონსტიტუციის ნორმებთან და პრინციპებთან ვისაუბროთ, ორი საქმე არის საინტერესო. ერთი საქმე იყო ვადებთან დაკავშირებით, ეს პრევანტიული საქმე არის, როდესაც სარჩელი შემოიტანეს მანჯავიძე, ინაშვილი თუ რაღაცა, მოკლედ რა ორგანიზაცია აქვს ტელევიზია, იმათ სარჩელი შემოიტანეს, რამდენად კონსტიტუცია არის, კონსტიტუციური არის ის ნორმა, რომლითაც პრეზიდენტის ვადა 2006 წელს დაზუსტდა, რომ ოქტომბერში, მე-5 წელს ოქტომბერს უნდა გაოვიდეს ვადა და ამით მათემატიკურად რო გამოთვალოთ, მოემატა ამ პრეზიდენტს, მოქმედ პრეზიდენტს ვადა. ისინი ამტკიცებდნენ, რომ მათ დავა არ ზოგადად და სხვადასხვა პრაქტიკა უმრავლეს ქვეყნებში საკონსტიტუციო სამართლის ამისუფლება მოცილება არ აქვს, რომ ორი კონსტიტუციური ნორმა ერთმანეთს შეადარებს, არა? უმრავლეს ქვეყნებში ესეა. არის გამონაკლისი გერმანია, ავსტრიაში ნაწილობრივ, ინდოეთმა თავისთავად თვითონიანიჭა საკონსტიტუციო სამართლის კონსტიტუციაში პირდაპირ არ ეწერა. უნგრეთში წარიყო და თავისთავად მიანიჭა და მიანიჭა და ესე ჩამოაჭეს ახლა თვითონ საკონსტიტუციოშიც, დემოკრატია რეაქტიულ ალბათ. და კიდევ ესე თქვა, ისუა ჩემთ უკრაინაში არის. ზოგან არის ეს მატერიალში ნარცობი ხარ შეუნდა შემოწმოს, ზოგან არის წმინდა ფორმალური ხარ. უკრაინაში ფორმალური ხარ, მატერიალში შეუნდა და ფორმალურად წმინდა ხარ უკრაინაში მე. როგორც ვენეციის კომისიიდან წასული ყავ და იქ ეს არ დაქვია. ვიცი დეტალურად როგორ იქნა გამოყენებული, მაგრამ ინდოეთში არაუნალებელი იყო. და ხო და აი საერთოდ რატო იყო საინტერესო, ასაბუთებდნენ რომ მართალია ორი მომენტი იყო, მაგრამ ეს პირველი საინტერესო არ არის, ჩვენ კონსტიტუციას და კონსტიტუციის ნორმებს ერთმანეთთან შედარება არ შეიძლება ამას მეთანხმებითო, მაგრამ კონსტიტუციურ კანონს ვასაჩივრებთ და კონსტიტუციურ კანონილო შეიძლება შევადარო ძირთა კონსტიტუციის ტექსტო, მაგრამ სწორედ კონსტიტუციურ პრინციპებს იყენებენ ამისთვის. ეს არის იგივე სახალხო სუვერენიტეტის მუხლი, რომელიც ყოველ პრინციპებს ხალხი რომ არის წყარო და ხალხი მაიჩიეს ფილოსოფიურად ამიტომ ხალხს სწორედ დაიჭია კონკრეტული ვადით, შემდეგ 22 ფუნქციის ფამილიები რომლებიც უკვე საარჩევნო უფლებას ეხებოდა, სწორედ საარჩევნო უფლებასა და ამ სახალხო სუვერენიტეტის პრინციპებთან დაყრდნობით და საარჩევნო უფლების პრინციპებთან დაყრდნობით ასაჩივრებდნენ ამას. სასამართლო ბუნებრივია ვერ შეაფასა პრინციპებთან მიმართებაში, იმიტომ რომ მარტო პრინციპებთან ხო ამას გამოჩა, რომ ამაზე უნდა ვისაუბროთ. სასამართლო პირველ რიგში ჯერობს ნორმებთან მიმართებაში. მაგრამ პრინციპები ეხმარება, რომ სწორად გაშიფროს, გაშალოს ეს ნორმები და უფრო კარგად წარმოადგენს, რომ ეს პრინციპები გარკვეული სულისკვეთება არის, ხო, სასამართლო კონსტიტუციის და გარკვეული ღერძია.
მაგრამ მარტო პრინციპები თუ არის ამ შემთხვევაში გამოწილი არის ნორმა შინაარსი და ამ შემთხვევაში სასამართლო ვერაფერს არ შეეპარ. ეს მაგალითი უცებ კიდე მოიყვან რო რა ხანდობს. იყო ეგრეთ წოდებული რამიშვილის საქმე რამდენიმე წლის წინ, როდესაც ციხეში იჯდა და არასამთავრობო ორგანო გაასაჩივრა ის რომ მას მისცემოდა საარჩევნო უფლება და მაშინ დიდი კონსტიტუციურ ვერსიაში მას ამის უფლება არ ჰქონდა. Ანუ თუ პირ მისჯული ჰქონდა ასე თქვა და იყო ორგანო მსჯავრდებული არ ჰქონდა საარჩევნო უფლება და ეს ეწერა კონსტიტუციაში. Da, ისინ სასაჩურებლო აი პრინციპები აქვს კონსტიტუციური ვიდრე საარჩევნო უფლება, ხო? აბსოლუტური არის უფლება ეს პრინციპები და ამიტომ ის პრინციპები გამოიყენეთ და ამიტომ ეს კანონი გავაუქმოთო და მაშინ სწორედ გამარტა სასამართლომ რომ ცარიელი პრინციპების საფუძველზე კონკრეტული შინაარს მატარებ ნორმების გარშე სასამართლო ვერ შეაფასებს კონკრეტული კანონის კონსტიტუციურობას. ანუ მარტო პრინციპებით ჩვენ ვერ ვიჯერებთ, სასამართლო ვერ იჯერებთ, მაგრამ პრინციპებთან ერთად კონტექსტში უკვე კარგად ვჯერებთ, გენერალურად ვჯერებთ, კარგი მარილი არის მოხრილი, უბრალოდ ამ ხაშლამას რა ვიცი, რაც გიყვარს ამ შეულიაც. კახელები არ არის ხა? აი ხაშლა. თუ კაი წვათ. მარტო კახელები. წვათი ისა. მარტო კახელებს არ უყვართ, მაგრამ დაფასება კახელებს უცხოანად აუცილებლობა თვალები და დაანჩერებ უფრო მომხმარებული თვალსაზრისით ეს რა ადამიანი. მოკლედ ეს მინდა და მეხსენებინა რომ პრინციპები არ აღვლიოსო პრინციპი წყვეტს ყველაფერს. ანუ პრინციპი არის კარგი მარილი, თან საკმარი მარტო მარილი, ეს არის ფაქტორი შამპუნის. ამაზე ადგენა კონსტიტუცია, ხო? მარილის და შამპუნის. ანუ პრინციპები რო არის რა დემოკრატიული პრინციპები, შეიძლება მოიძახსოთ შესაბამისი ნორმები. სწორედ ამ საქმეზე ვადებთან დაკავშირებით სასამართლოს ფარო, ასე ვთქვათ, ვიჯელა რომ საკონსულტაციო სასამართლოს არ ქონდა პრეროგატივა, კომპეტენცია რომ ელიჟელა კონსტიტუციის ერთი ნორმის მეორე ნორმასთან მიმართებაში კონსტიტუციურობაზე და კონსტიტუციური იერარქია დადგენილი არ არის არც ამდებლობით არც კონსტიტუციით და რაიმე პრინციპი შეიძლება პრინციპზე დაყრდნობითაც ერთი ნორმას მეტი ძალა უცლება არ არის მეორე ნორმასთან რომელსაც ასე შეიძლება თავისი პრინციპები ჰქონდეს მაგრამ ხშირად ზოგიერთ რამდენიმე ქვეყანა დავასახელე სასამართლო თვითონ მიიტაცა გარკვეულწოდ ეს უფლება უცლება რითი დაეხნო რას თუ კონსტიტუციაში არის ეკტოდებული ethernetic clauses ანუ მუდმივი ნორმები მაგალითად როგორც არის გერმანიაში არა უცვლელი ნორმები მას შეიძლება ინტერპრეტაცია მისცეს რომ უცვლელი ნორმები არის ეს ნორმები უნდა გარკვეული უპირატესი იურიდიული ძალა აქვს სხვა კონსტიტუციურ ნორმებთან მიმართებაში ჩვენ კონსტიტუციაში ასეთ უცვლელი ნორმები არ არის თუ არის რაგანაპირობებს უნდა ჩაიწეროს რომ დაგინებული იყოს და ჭირდება. გამაგრილო ეს საშეიმო შეიცვალოს ეს რაღაცა რო არის ერთად. ხომ არა, საწელებს ჩვენ მომა. არსადაზე არ არის. არა. აბა გავიხსენოთ მაშინ ესე იგი თქვენი ცოდნა მინდა შევამოწმოთ. ჩვენი კონსტიტუციის ისტორიიდან თუ სადმე წერია ესეთი ნორმა. ანუ სიკრეტეს კონსტიტუციაში. ო, არა. კონსტიტუციის ისტორია, ძაშოს ახლა იქ არ წარგულო, ბაგრატთან და იმერთან არ წარგულო გრაფიკა. დავთანხმდა შეიძლება. აბა რა? რა კონსტიტუციის ისტორია? რა კი არის გოგონი? ხათია. ხათია არის, ესე იგი მარტოა დღეს. დიახ, და რა იცი? გაიცა ანუ რესპუბლიკა რომ იყო, ანუ მიდაბარი ხელის საერთოდ რესპუბლიკური დემოკრატია. აი, სწორედ ამ კონსტიტუციაში იყო ერთი ნორმა, მუხლი პირველ სადაც ეწერა რომ საქართველო მუდმივად იქნებოდა პოლიტიკური ფორმა მის ინტერნეტ დემოკრატიულ რესპუბლიკას. ნუ მაშინ რატო ჩაწერეს ის ისე შეიძლება? და ეს მოდას რაღაცა გეშინია, რა იმას ისე შეიძლება. ნუ ზოდან ის ისე შეიძლება, რა ვიცი. და ის არის ეს ისე გარემოებიდან გამდინარე და დამოუკიდებლობის საფრთხეები გამდინარე. სამოკიდებლობის საფრთხეები როგორია ჯორდანიაში ყველაზე ნაკლებად აღმოჩნდა აღშენ ფორმაში. აა, ორი აღშენდა, ისე რა იყო ახალ გადაგდებული. მე ძირს მეფე, უი, მეორე სიტყვა თქვა ძირს. აა, ისა რა ქვია, ანუ აკუთებდა რომ მონარქია არ აღგარიბა, უნდა ყოფილიყო პოლიტიკური, ეს ვარ დემოკრატიული რესპუბლიკა, ხო? და თვითონ ეგ მუხლი რომ მუდმივი იყო, ვიტყვა. მუდმივი იყო და დაიგინეს სამფუძველო მომენტად ახლა. მე ახლა ისე რა ამერ თავი მუდმივი და უცვლელი ფორმა პოლიტიკური წყობილების არის დემოკრატიული რესპუბლიკა. მუდმივი და უცვლელი, ვინც ამას შეცვლის, მარჯვენა ხელზე სიმსივნე დაემართება და მარცხენა ხელზე.
ხალხი უბრალოდ არის შტატების სახე და მოდგენილი და ჯერ ესე ვთქვა ცენტრალური თავმოყრილი და შემდეგ კუთხეობა და ორივე პალატა და შემდეგ ამ კონსტიტუციის უფლების პროცედურა ის კიდე საერთო თემა არის და კიდე დამკვიდრდება და მოვა. შევიდეთ პურვალი არ დამახსოვრდა როგორც ეს ის მაინც არის. რა თემაზე გადავუკვირდები? მეორე საქმე როა გამოჩეს ეს ეხებოდა ვადაზე ხო ამ საქმეზე ხო არ გავთქვა რომ სასამართლო თქვა რომ არ შეიძლება ნორმებს შორის როცა კოლიზია არის სასამართლო ჯელოს მის პრეროგატივა არ არის ხოლმე კანონული შეფასება იმასთან და პრინციპები მნიშვნელობა არ აქვს რაც მოსაჩერებს კონდეს პრინციპები მნიშვნელობა არ აქვს პრინციპებს ვერ გამოიყენ იმიტომ ყველა ნორმა არის თანაზე მეორე საქმე იყო საინტერესო ეს იგივე უცხოელების მიერ საკონ სასამართლო მიმართოს უფლება როდესაც ნორმა გასაჩერდა არა კონსტიტუციური ნორმა რომის მიხედვითაც პრობლემა იყო ის რომ არ 52 მუხლი სადაც აბსოლუტური მიმართვის უფლება თქვის ხო აბსოლუტური არაფერი არ არის თქვის უფლება გარდა ხა წამოდისა და ეს ის და მეორე მუხლი 99 ეს უკვე ადამიანის პირთა ნაწილში იყო და თუ ჩქარობ ან რაღაც გაუგება იმას ხო რომ ახალი არ ჩამწვა ხანერ დაუდინდა რაღაც დასაწყდა გუგუნი და რაღაცა მარში ხანერა რომ მიხვდე რომ აუცდი თემას არ აღნაულ ვერ გამოდგა და რაღაცა ხელი აწერ ჩამეკითხეთ უბრალოდ და მიხვდები რომ ოღონდ დილოგია და მეორე მუხლი 99 რომელიც უკვე მარეგლამენტირებელი მუხლია საქართველოს სასამართლოს კომპეტენციების და ამიტომ მხარი იძახდა რომ მოპასუხე მხარე რომ წერია 52 მაგრამ დამაკომპლექტებელი ნორმები არის 99-ში სადაც წერია რომ მხოლოდ მოქალაქე შეუძლია მიმართოს სასამართლოს და ეს სასამართლო დადგა დილემის წინაშე ერთი ნორმა არის ორი ნორმა კონსტიტუციური ერთი საწყალი ნორმა ამ სასამართლოს კანონში და რა იქნება ამ შემთხვევაში სასამართლო პირველად ასე ვთქვათ ცოტა ეშმაკა კარგი ბაგებით და თქვა რომ ეს 99 მუხლი ავსებს ერთიანად განიხილა ორივე მუხლი 99 მუხლს ავსებს ეს 52 მუხლი და არ გძავს არ ზღუდავს ამ 99 მუხლის გაფართო ინტერპრეტაცია სასამართლოსათვის და დაიყო 52 მუხლს ეს მარტო ხალხურა დავხსენო ესე თულად წერია ძალიან სამიტოცი მაგრამ ეს ამ შეავს ერთმანეთს ეს ორი მუხლი და უფრო ასე თქო პირადესობა მისცა ამ მუხლს რომელიც უფრო ფართო უფლებებს ანიჭებდა ამ შემთხვევაში სუბიექტ და სახელმწიფოში იყვნენ საქართველოს მოქალაქეების აღფრთოვანი პირები თუ უცხოელი მოქალაქეები და ამის შემდეგ გამბედნიერდა ხელი უცხოეთი და საჩელების შეგუტანის შესაძლებლობა მიეცა საქართველოს ქაბატონო ქეთი ამ საკითხზე სხვა რამე და ამა ყველი ხმა ნარგარი ხმა მუსიკას დაბრუნდა ეს პროექტი საგანი დიმადობა რომ გამონახეთ ის რომ და გამონახეთ ეს ინსტიტუციური მარცხულობისადმი რაც შეიძლება დამოსადაც მოხაცხოვანი თუმცა ფაქტია რომ თქვენ ახლა იწყებთ რეგულაციების მიღებას ჩვენ თქვენ ეს შემთხვევაში ნებისმიერ ეტაპზე იურისტების განაცხადებისა ძალიან მნიშვნელოვანია მოსაზრების ცოდნა სასამართლოს გადაწყვეტილებთან დაკავშირებით მაგრამ ამ კომისიამდე რომ მივიდეთ როგორც მე უნდა კონდეს ინტერესი ამიტომ ამ ძალიან დიმადობა რომ გამთ ინტერესი კონსტიტუციური სამართლისადმი და კონსტიტუციური მართლმადიდებლისადმი ძალიან მოკლედ სულთან გამარჯვების უფლებას მოგცემს ძალიან მოკლედ შევაჯამებ იმისათვის რომ გამოვცხლოთ ეს ერთადერთი ინფორმაცია რაც ბატონო გიორგი მოგეთხოთ რა შეიძლება იყოს ის რესურსი რომელსაც სასამართლო იყენებს როდესაც სასამართლო თვლის საჭირო თუ გამოიყენოს კონსტიტუციის ერთადერთი პრინციპები ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში კონსტიტუციის ერთ-ერთი პრინციპი ზოგადად არის ესე ფუნდამენტური ღირებულებები ხო მთავარი ღირებულებებია რომელსაც ქვეყნის მოქალაქეები რომელთა მიხედვით ეს ქვეყნის მოქალაქეებმა გამოაცხადეს საკუთარი ნება თუ როგორი უნდა იყოს პირველ რიგში ჩვენი კონსტიტუცია და როგორი გზით გამოყენება გსურს ჩვენ ხო რომელსაც კონსტიტუციაში გვწერია რომ გვაქვს სამართლებრივი სახელმწიფო თუ დემოკრატიული სახელმწიფო სოციალური სახელმწიფო რომელიც თქვენ ბრძანეთ თითქოს მაღალდებულებელი აკადემიკი არ არის ისე რომ ნორმატიული შინაარსის შემდგომში თქოს ამას არ მოყვება მაგრამ იმავდროულად ძალიან აშკარაა რომ თვით უწერია სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი არ შეიძლება რომ არ ქონდეს მაგალითად სულყოფილი შესაძლებლობა სამართლის სასამართლოს უფლების აღიბებისა თვითონ გვაქვს სახალხო სუვერენიტეტი შეუძლებელია რომ იმავდროულად იყოს არჩევნული უფლება რომელიც ნაკლოვანი იქნება და ცალკე შემთხვევაში ანარაპროპორციულად ზღუდავს ან გამორიცხავს უფლების აღიბების შესაძლებლობას თვით უწერია ხელისუფლების დანაწილების პრინციპი
Albat, robot minimum, Constituția și sunt țire Constituția și avem la ipostemului în biru, în samul în principiu, sub un lucru copilului, ich ne bami, tom, Constituția mi-a încădat timp să rămâne, s-a răspunsul și practicul bat, la fundamentul sa, că se turuguri unde e jos, cu ochnis, samul se pentru gramitare, bai mă drumul, s-a viat și alt document, ia istom, amitom, albat, are să arătați să o țin, îți dați cu țelii, are umitez, amitom, tavat Constituția s-a rea, absolut, cu funeva, romhăla norma, absolut, tot la norma. Nu credem că trebuie să avem ceni competențe să putem organiza de pe de vârf iar constituția imam trulat e să apucăm să liniem bine. Am putem ceni are funcția de pirul tăcere, am putem să spunem de bine să putem trăi. Să se marfa valde bunia maximul vreodată pe urmă moșcii constituția ca să putem trăi de mine sub trebuie să se arge vreodată. Am putem nu credem că trebuie să avem constituția în principiu să putem să normativul și nașii arab să cam am din arecă de andromesari să trebuie să sistemul cum se arab cultură constituția unde e dezare. Mă plin de foarte scăm întreba. Am imartul de pe bitunda. Credeți că în ertetii primului de mule varomul de șaltele, primului de gata potrile vașii, orom constituții, spălă normal, ca nu ar ta fi constituții, stilit adi, în ce permite constituție, știam că trebuie să rebule vata sistemul, scaz, rebit, emisia cu izrom, ertii sucre varam o varni din cavit, imă, stilit adi, rebule vata din aromă, zăstele cu haina, mă sacle oba, mă calate, e viață, pentru că se așteaptă de mebi vart, dar mi-o răsucre, emisia cu izrom, maximal urat bevri, am o bărbă constituție, ne-a fiut obișnuit, mi-a gata, să te mai sucre, mi-a pis asta s-ar trebui. Tot ce ai mă vrăulat, მიუხედავად რომ არ უნდა გადაგები ჯაიმს მოსწრის ასეც ქვია მოსამართლე არ უნდა გახდეს თავად ახალი კონსტიტუციის შემქმნელი ან რაღაც ახალი ნორმების შემქმნელი მისი ფუნქცია იმავდროულად ინტერპრეტაციით შემოიფარგლება ამიტომ ამ ინტერპრეტაციასაც აღვარდა და ეს ვარი ისე კონსტიტუცია ხო ამიტომ პირველი რაც იქნა გაკეთებული ეს არის კონსტიტუციის ერთ-ერთი პრინციპები ჩვენ გამოვიყენეთ კონსტიტუციური უფლებების მაქსიმალურად შესაძლებელი გარდა ფართო განმარტებისათვის ალბათ კარგი მაგალითი იქნება სამართლის სასამართლოს უფლება აბიცირებდნენ არ მომიწია მაგ საუბარი მაგრამ თუ კი როდესმე საერთოდ შევდივარ ლექციაზე და მიწევ სამართლის სასამართლოს საუბარი და პუნი რომ ეს ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითია არი ერთი წინადადება და არა უმეტეს 22 მოგვის პირველ პუნქტში მაგრამ მოძრულად არის უზარმაზარი უფლება და ინსტრუმენტული უფლება იმგაგებით რომ ყველა უფლების დაცვის შესაძლებლობა ხო თუ არ გაქვს უფლება ავტომატურად კითხვაში ქოსტიმა ყველა უფლება იმიტომ რომ თუ კი მისი დაცვის საჭიროების წინაშე დათგმის შემთხვევაში ვერ იცავ ცხადია რომ სამართლის უფლების დაცვა ავტომატურად სხვა უფლების დაცვასაც გულისხმობს ამიტომ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი მარჩევს იყო ერთ-ერთი მთავარი რომელიც რომელმაც მისცა სასამართლოს ამ უფლების შიგნიდან დანახვის შესაძლებლობა, უკეთესად შეგრძნების და გააზრების შესაძლებლობა და შემდგომში წამოვიდა არაერთი უფლებების კომპონენტი, რა თქმა უნდა, მათ შორის საერთაშორისო გამოყენებით, მათ შორის ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სასამართლოს, ადამიანის უფლებათა და თავისუფლების დაცვის საერთაშორისო სასამართლოს, სტრასბურგის სასამართლოს პრაქტიკის გააზრება, სხვა აღმოჩენილი საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკის გააზრება და ასე შემდეგ. ამიტომ ერთი გზა მესმის რომ თვალს ძალიან შეზღუდული, უბრალოდ მაინც მინდა რომ ერთად ეგზამენები მოგცე რა არის ის შესაძლებლობები, რასაც სასამართლო იყენებს და ცხადი ერთხელ შეგიძლიათ ვფიქრათ, რა შეიძლება იყოს და რა შეიძლება გამოგეთეთ კიდევ უფრო მეტი, რა შეიძლება გამოგჭერთ პრინციპებიდან და უფრო ეფექტურად გამოვიყენოთ ისინი. მეორე გზა ეს არის სასამართლო მეთოდები, ინსტრუმენტები ამოიკითხა კონსტიტუციის პრინციპებიდან, ის ინსტრუმენტები, რომელიც მას დაჭირდება და ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში უფლებაში ჩარევის მართლმსაჯულების შეფასებისათვის. მართლმსაჯულება ალბათ არის სწორი ტერმინი, რამდენად აკურატულია სახელმწიფო ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც ის საჭირო თვლის ჩარევის ადამიანის უფლებაში და სადღაც ის ზღვარი, როდესაც ჩარევა შეიძლება უფლების დარღვევა გამოიწვიოს და ასეთი ბათმოგი ძანა არის თანაზომიერების პრინციპი, რომელიც ყველა კომპონენტს ცხადია მე მოგვალთ მასალის ფორმატი. არ ეძლევა ამ საშუალებას თორედა თემა უკვენია, რომ ძალიან დიდია და მიმაღწევთ იმედი მოხდეს თქვენ სპეციალური ლექციების ფორმატში ეს ინფორმაცია მოწოდებული თუ არ ხონდა გეკნებათ აუცილებლად მომავალში. ისევე როგორც განჭედადობის პრინციპი, რომელიც ასევე სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპიდან იქნა წარმოღებული. რაც შეეხება ბატონმა გიორგიმ რა მაგალითის მოიყვანა კონსტიტუციის ძირითადი პრინციპები იყო გამოყენებული მათ შორის ისეთი უხერხულობის აღსაფრთხელად კონსტიტუციაში, როგორიც იყო არ ვიცი რაღაც მოხერხებული ფორმულირება, მაგრამ მეორე წინააღმდეგობა კონსტიტუციის ნორმებს შორის ეს არ არის წესი, ცხადია, ეს შეუძლებელია რომ იყოს წესი ნორმალურ შემთხვევაში, ეს შეიძლება იყოს იშვიათი გამონაკლისი, მაგრამ სასამართლოს არ აქვს იმის უნება კი არა უფრო არა, ცხადია რომ იმიტომ რომ კონსტიტუცია ცალკე შემთხვევაში შეიძლება ვერ იყოს წესში გამართული და არ აძლევდეს მას ადგილ კაფეო პასუხზე უნდა მოიქცეს, ეს კონკრეტულ შემთხვევაში ის საქმის გამოყენებას ვერ დატოვებს, ისევე როგორც კონსტიტუციას ვერ გადააბრალებს, ყველაზე ვერ იყოს კონსტიტუციაში უხერხული სიტუაცია. როგორც მინიმუმ, ხო? ამიტომ სასამართლოს როლი ზუსტად ინტერპრეტაციაშია და მათ შორის უხერხულობების
განმუხტვაშიც ინტერპრეტაციის გზით. ამიტომ მინდა რომ გამოვხსნათ ორი შემთხვევა, ერთი ორი მაგალითი მაგრამ კიდევ როდესაც ჩვენ კონსტიტუციურ კანონს არ ვიხილავთ კონსტიტუციასთან მიმართებით, მაგრამ მეორე მაგალითი იყო ეს კონსტიტუციის დაპირისპირებული ნორმები კითხოთ და მიკროფონი ხმა და მეორე შემთხვევა, როდესაც კონსტიტუციის ნორმები შეიძლება იყოს ერთმანეთთან პირობითად კონფლიქტური და სასამართლო აძლევს თავისუფლებას, რომ განმარტოს ისინი. ფორმალური სხვაობა, რაც არ არის ცოტა სხვაც არის ის, რომ კონსტიტუციური კანონის კონსტიტუციურობის შეფასების პრობლემაში შესხვის შემთხვევაში ყველაფერს მთავარი გავარება ძალიან ბევრი პრობლემა არის ამასთან დაკავშირებული და თუ როგორ ექნება და სრულიც ექნება და მე შემიძლია რამოდენიმე მარგალი თვალსაჩინოებისთვის ჩამოკითხოთ, მაგრამ როგორც მინიმუმ იქ ხდება კონსტიტუციის ნორმების კონსტიტუციის ნორმის კონსტიტუციური შეფასება იმავდროულად კონსტიტუციის ნორმის ძალთაგანგულად გამოცხადებას გულისხმობს. ფორმალური სხვაობა, რითაც განსხვავდება მეორე სახისგან, რომელიც მათემატიკური ბრძანა, როდესაც წინააღმდეგობა არის ნორმებს შორის და სასამართლოს აქვს შესაძლებლობა ზუსტად კონსტიტუციის ძირითად პრინციპებზე დაყრდნობით. ეს უხერხულობა განმუხტოს. ამ შემთხვევაში ჩვენი სამართლიანი სასამართლოს უფლება განმარტეთ იმგვარად, რომ რაღაცა სამართლიანი სასამართლოს უფლება საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით არის ყველას უფლება, როგორც ქვეყნის მოქალაქეებისა, ისე უცხოელებისა, კომპეტენციის განსაზღვრული ნორმა 95-ის პრინციპის მიხედვით არ არის საქართველოს სასამართლოს კომპეტენციის განსაზღვრული ნორმა, ვერ იქნებოდა უფლების მაკორექტირებელი, იმიტომ რომ ნებისმიერ სახელმწიფო ხელისუფლების და მათ შორის საკონსტიტუციო სასამართლოს კომპეტენციის გაწერის მიზანი არის ორიენტაცია ადამიანის უფლებებზე. ამიტომ ის რაც ორიენტირებული ადამიანის უფლების დაცვაზე, ის ვერ იქნება თავად ამ უფლების გამომრიცხვა. ხო მართალია, ამიტომ თუ კი თავად უფლების განსაზღვრული ნორმა იძლევა შესაძლებლობას ერთა წრის შეუზღუდავად ამ უფლების სარგებლობისა, ცხადია, რომ კომპეტენცია ადეკვატური უნდა იყოს ამ მოთხოვნებისა და ამიტომ 95 უფლებ ვერ ჩაკეტავდა პირობითად 22-ე. ეს მოკლედ ამ საქმესთან დაკავშირებით, მაგრამ ცხადი ამით არ მოიწურება ალბათ კონსტიტუციის პრინციპების გამოყენების შესაძლებლობა, თუ პატრონიკოდიცა და გახმარს რაიმე ინფორმაციას და თუ კითხვები გექნება, რა თქმა უნდა, ამ ფარგლებში, იმიტომ რომ მე ვუწყებით, რომ მოიწურება. როგორც კონსტანტინა უცებ დაუმატოს, მანამდე მე მიგონოთ, რომ როგორც სოციალური უფლებების მოტკი არის, აკუტულად უფრო აქტიურად გამოდო 29-29-ე ნულს, მაგრამ ბატონი კონსტანტინე ესე იგი 29-ე ნულს გამარტავს, მაგრამ ის იმას ხო მემარჯვენე კუთხეა გამარტავს და აქ თქვი შეიძლება მე ისე დავუმატო. თუმცა სხვა თემებიც აქვს ასაუბრო, მე დღეს ვისაუბრე და ამ შოდა მე ვეკითხებოდი რა თემაზე მივდივარ თუ ვერ მივხვდი და მე ბატონი კონსტანტინე იყო ვაჩჩადილი სულას პროფესორი ამის და მე მაჩვენებულა ჩამოყალიბდი, სხვა ზუსტად წერტილში თუ როგორ გავარდი, რა გინდა თქვენ. კითხვები დროს გამიზუსტეთ. 29 ხაზზე მე. მე გამომჩა და აი. კით მოგესალმებით, მე შევეცდები რომ ორიოზე სიტყვი დავამატო იმას რაც უკვე ითქვა პრინციპებთან დაკავშირებით, როგორი ხენ გასამართლო და როგორ წარმოუდგენია და როგორ წარმოუდგენია აქამდე როგორ წარმოუდგენია და მომავალში როგორ შესაძლებლობა როგორ შეიძლება რომ გამოყენებული იქნას პრინციპები, მაგრამ მართლაც თქვენ მინდა მოხდეს შესაძლებლობა თუ ამ ეტაპისთვის გაფრთხილებით კითხები, ალბათ უფრო საინტერესო როგორ დაგეს შეიძლება კითხები მაგარი პირობონ ის შინაარსი რომელიც მე და ჩვენ ყველანი ერთად ვისაუბრებთ, ასე რომ თუ კითხები გაქვს მინდა შესაძლებლობა მოხდეს კითხები დასვათ, მოდი შევეცდეთ კითხებში თქვა ის თქვას და წმინდა ასე რომ თუ მოგვიჩვენა რომ ნორმა პრინციპს ეწინააღმდეგება მაშინ საკანონმდებლო ნორმა, ანუ კანონი, კონსტიტუციის ნორმა პრინციპს. ო, ეგ ძალიან რთული თემა არის და ამაზე ნაწილობრივ უკვე იყო საუბარი, როდესაც კონსტიტუციური ჩანაწერი ან კონსტიტუციური ნორმა შეიძლება განსხვავდება წინააღმდეგობაში მოდელის პრინციპთან. მე დავიწყო თავიდან მაშინ ისე რომ კიდე ერთხელ რა პრინციპებთან გვაქვს საქმე და რა პრინციპებიდან ამბობთ. შეიძლება იყოს ის პრინციპები, რომელიც კონსტიტუციაშიც დაწერილია, რომ შეგვიძლია პრეამბულას შევხედოთ და წავიკითხოთ რა პრინციპებს ეკუთვნება ჩვენი სახელმწიფო და როცა ვაპარებთ კონსტიტუციას, ხა არ არის ალს ისეთ ცალკე არსებულ დოკუმენტზე, ხო ეს კონსტიტუცია არის ის დოკუმენტი, რომელიც შექმნა საზოგადოება, ხალხმა შექმნა პარლამენტმა, ამათ მიერ არჩეულმა პარლამენტმა, შესაბამისად ეს დოკუმენტია, რომელმაც არც თუ ისე წარდით შორულ წარსულში, დოკუმენტი, რომელიც არც თუ შორულ წარსულში შეიქმნა, სწორედ ჩვენი ხალხის, ანუ ჩვენი მონაწილეობით. და ამ დოკუმენტში ჩადებული სხვადასხვა მიზნების და გამო, მათ შორის იმიტომ რომ პოლიტიკური სპექტრი მაგ დროისთვის ისეთი იყო, ან პოლიტიკური კონსენსუსი იყო რაღაც საკითხებზე,
ჩაიდო ესეთი პრინციპები, როგორც არის თავისუფალი ეკონომიკა, სოციალური სახელმწიფო, სამართლებრივი სახელმწიფო, დემოკრატიული სახელმწიფო და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ამავე დროს თვითონ კონსტიტუციის დანიშნულების მეშვიდე მუხლით საუბრობს იმაზე, რომ სახელმწიფო და ხალხი ასე შეზღუდული არის სახელმწიფო როგორც ხელისუფლება, ის ხელისუფლება მოხდა ხალხი ერთჩევს და ხალხი თავისთავად შეზღუდულები არიან ადამიანის უფლებების თავისუფლება. ანუ გარკვეულწილად კონსტიტუციამ განსაზღვრა უფლებათა კატალოგი ერთის მხრივ, მაგრამ არა მარტო ამ კატალოგს გულისხმობდა სავარაუდოდ, არა მარტო ამ კატალოგს გულისხმობდა სავარაუდოდ, მშვიდე მოხდა საუბარი არის ზოგადად ადამიანის უფლებებზე და სწორედ ამიტომ არის ჩადებული ეს მუხლით, რომელიც თავისებურად გარკვეულ დაცვის ეს თქვათ მექანიზმი არის ჩადებული კონსტიტუციაში და ამის მიზანი არის სწორედ ადამიანის ხალხის შეზღუდვა, შესაბამისად სახელმწიფოს შეზღუდვა, რომ არ მიიღოს ისეთი კანონი, არ არანახორცოს ისეთი ქმედება, რომელიც აშკარად უგულებელი ყოფდა ადამიანის უფლებებს. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ეს იყოს არჩევანი უმრავლესობის, ამომრჩეველთა უმრავლესობის. სწორედ ამას ეკუთვნება მათ შორის სასამართლო საქმიანობაც და ამიტომაც არსებობს სასამართლო, მათ შორის საპოლიციო სამართლო, რომ მან სწორედ სახელმწიფოს გაუდოს ის ზღვარი, როდესაც იგი გაუმართლებლად ერევა ადამიანის უფლებებში, ანუ იმ მეორე თავი დაღიარებულ უფლებებში, რომელიც ჩამოყალიბებული არა. მაგრამ ვაპარაკოთ პრინციპებზე, გარდა ამ პრინციპებზე, რომელიც დაწერილი, რა თქმა უნდა, არის სხვა პრინციპები, თუნდაც აი ხელისუფლების დანაწევრების პრინციპი, ცალკე აღებული განგაწერილი, რა თქმა უნდა, არ არის, მაგრამ იგულისხმება, რომ სწორედ ამას ემყარება კონსტიტუცია და სახელმწიფო, იმიტომ რომ ასე არის შექმნილი ეს კონსტიტუცია. რა თქმა უნდა, დიდი დილემის წინაშე აღმოჩნდება ნებისმიერი სასამართლო, როდესაც დაინახავს, რომ ასეთ ის ცვლილება კონსტიტუციაში ან არსებული კონსტიტუციური ნორმა გარკვეულწილად უგულებელ ყოფს ამ პრინციპს. როგორ უნდა მოიქცეს სასამართლო ამაზე პასუხს? ალბათ უნივერსალური პასუხი არ არსებობს, რომ გითხრათ, რომ ეს გზა არის ერთ-ერთი სწორი, შეიძლება გითხრათ, რომ ეს სწორი გზა არის ჩემი აზრით, მაგრამ სხვადასხვა სასამართლოები სხვადასხვანაირად უყურებენ ამ საკითხს და მათ შორის ყველა ჩამოთვალა სასამართლოები, სადაც რომლებმაც და მათ შორის ინდოეთის მაგალითი ამით არის საინტერესო, რომ სასამართლომ თვითონ თავისი ასე ვთქვათ აქტივიზმის შედეგად ეს უფლება საკუთარს მიანიჭა. რაღაც გამოიწვია არაერთი პოლიტიკური ასე ვთქვათ კრიზისი და მეორე პარლამენტის მიერ მიღებული იქნა იქ არაერთი ცდელობა იყო პროსტორის კანონის მიღებისა და ამ ცვლილების მიზანი იყო ამ უფლების წართმევა სასამართლოსთვის. თუმცა ყველა ეს ცვლილება სასამართლო თქვა, რომ ესეც არ არის კონსტიტუციური, შესაბამისად ის გარკვეულწილად რაღაცნაირად ზღუდავდა პოლიტიკურ ძალებს, ზღუდავდა იმ შესაძლებლობაში, რომ შეეზღუდათ სასამართლო თავის საქმიანობაში. უნგრეთშიც საკმაოდ სერიოზული პოლიტიკური დაპირისპირება იყო და არის კიდევაც დღეს სასამართლოსა და ხელისუფლებას აღმასრულებელ და საკანონმდებლო ხელისუფლებას შორის. მაგრამ დაუბრუნდა ისევ აი მეშვიდე მუხლს და რატომ ახსენებ ეს მეშვიდე მუხლს, იმიტომ რომ სასამართლო ასე გადაწყვეტილებას იღებს და ამბობს, რომ ესა თუ ის ცვლილება არასწორია, იქნებოდა ის კონსტიტუციური ცვლილება, ანუ ცვლილება კონსტიტუციაში, ამიტომ იყოს უბრალოდ საქართველოს საკანონმდებლო ნორმა, ჩვეული კანონი. ყველა ამ შემთხვევაში სასამართლო ხელმძღვანელობს, მისი ამოცანა არის დაიცვას ადამიანი, დაიცვას ადამიანის უფლებები, ანუ ისევ და ისევ ბრუნდება რა აი ამ შემთხვევაში. შეიძლება თქვას, რომ რა თქმა უნდა ეს კონსტიტუციით მინიჭებულია, ეს უფლება გარდა მაგისა. ხო, ნებისმიერი ქმედების გადაწყვეტილება სახელმწიფოს მიერ მიღებული, ამა თუ შტოს მიერ მიღებული, უნდა იყოს შემოფარგული, ის თავისუფლება უნდა იყოს შემოფარგული ადამიანის უფლებებით. ანუ როცა ამა თუ იმ პრინციპზე დახტობი და მე მაგალითად მოგიყვანოთ ერთ-ერთი, რომელიც ალბათ შეიძლება საინტერესო იყოს თქვენთვისაც და თქვენთვის ყოველთვის საინტერესო არის ამ თემაზე ლაპარაკი, ეს არის თუნდაც ერთ-ერთი პრინციპი რო აღვნიშნოთ, ხო? ერთის მხრივ არის ეკონომიკური თავისუფლება, რომელზეც ისეთ ლაპარაკობ ახლა სხვა შეფასებებს, როცა პრინციპებზე არის საუბარი, მეორე მხრივ არის თქვათ სოციალური სახელმწიფო, ორივე პრინციპი არის თავსებადი პრინციპები არის, რა თქმა უნდა, მაგრამ სად გადის ის ზღვარი, როდესაც ერთი პრინციპის ხარჯზე მეორე პრინციპი უნდა გაძლიერდეს, ამის ამ ზღვარის გავლება არის ჩემი აზრით პრაქტიკულად შეუძლებელი.
თუმცა ყველა შემთხვევაში როცა ეს პრინციპები დადგება კითხვის ქვეშ და სასამართლო ამ პრინციპებზე დაყრდნობით რაღაცა სიტყვის მხოლოდ ამ პრინციპებზე დაყრდნობით რაღაცა სიტყვის ეს იქნება ძალიან სახიფათო ისე და ისე ჩემი აზრით და რატო იმიტომ რომ და ამას სასამართლო დღემდე ჩვენ სასამართლოს არ გავუკეთებია თუმცა ამ პრინციპებზე დაყრდნობით მას გარკვეული უფლებები მე არ ვიტყვი რომ შეუქმნია თუმცა განავრცო მოტივაცია რა თქმა უნდა იყო უფლებების დაცვა უზრუნველყოფა მეორე თავი დაღერებული და ამ თქვა შესოციალური უფლებები ერთ-ერთი კარგი მაგალითი არის მიხრივ რომ მეორე თავი ნუ შეიძლება გარკვეული ტიპის სოციალური კულტურული უფლებებს შეიძლება გარკვეული ტიპის ერთად აკუტრებით ეს შედარები თანამედროვე ახალი ცვლილებები რომელიც მათ შორის სპორტის უფლებებს გარკვეულ ინიშნებებს შეიძლება თუმცა შინაარსი მაინც კარგად არის ეკითხება მაგრამ არის რაღაცა უფლებები და ამ უფლებების ვთქვათ განმარტებაში სასამართლო იყენებდა იყენებს პრინციპებს როდესაც ამ პრინციპებს იყენებს სასამართლო დგას გარკვეული რისკის წინაშე რომ ყოველთვის დგას ამ რისკის წინაშე განუჩვეულოდ ვთქვათ რომ უფლებაზე არ ლაპარაკი რა თქმა უნდა რომ მან არ დაწეროს რაიმე ის არ თქვას რაიმე ესეთი რაც კონსტიტუციაში არ წერია ანუ არ შექმნას კონსტიტუციური უფლება როდესაც ის ჩადებული არის შეიძლება თუ არა მხოლოდ პრინციპებზე პრინციპებიდან გამომდინარე შევქნათ ჩავწეროთ კონსტიტუციაში ჩავწეროთ არა უპირობოდ მნიშვნელობით რა თქმა უნდა რომ ჩვენ გადაწყვეტილებებს შედეგად ამას ჩაითვალოთ არამედ ისე განმარტა კონსტიტუცია რომ ეს უფლება შეიქმნას და ამის მერე ვინაიდან რომ გადაწყვეტება არ საჭიროდება და ეს არის საბოლოო გადაწყვეტება ეს არის ის კონსტიტუციური სტანდარტი რომელიც არსებობს ქვეყანაში ხო ამას სასამართლო ადგენს შესაძლებელი არსებობს რისკი რომ სასამართლომ გარკვეულად ესეთი უფლებამოსილება შეიძლება საკუთარ თავზე აიღოს თუმცაც და ამითი უგულებელყოს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პრინციპი ხელისუფლების დანაწილების პრინციპი ხო ანუ უცა ლაპარაკობ გარკვეული ანუ რაღაც ბალანსი დაცვაზე და ზღვარის გავლებაზე თვითონ სასამართლოს ყოველთვის ამას უნდა იაზრებდეს და იაზრებს კიდევაც რომ მისი ნებისმიერი გადაწყვეტილება მისი ნებისმიერი განმარტება შეიძლება შეიცავდეს ამ რისკსაც. ერთის მხრივ იგი ვალდებული არის ამ პრინციპებზე დაყრდნობით განმარტოს კონსტიტუცია, განმარტოს კონსტიტუციური ნორმები, მაგრამ ამავე დროს ამ განმარტების შედეგად მან არ უნდა გადალახოს ის ზღვარი, რომელიც გამოიწვია აი ამ პრინციპის, ხელისუფლების დანაწილების პრინციპის დარღვევას. ანუ არ უნდა შეიჭრას თვითონაც აღმასრულებელი ან საკანონმდებლო ხელისუფლების უფლებამოსილებაში. ისე და ისე სადღაც ის ზღვარი უნივერსალური დეფინიცია ალბათ კი არ არსებობს. ინდივიდუალურ შემთხვევებში, კონკრეტულ შემთხვევებში შეგვიძლია ჩვენ ეს ზღვარი ბალანსი დავიცვათ და დავადგინოთ და მე ამ ბალანსს ვთქვათ შევცადოთ რა იმ თულ გზაზე ვიარ ძალიან ფრთხილად, მაგრამ ეს ასე ხდება. სოციალური უფლებები რატო ახსენე და 39-ე მოკლე ბატონო გემო ახსენა. 39-ე მოკლე არის ის მოკლე სადაც წერია და იცით ხო ალბათ რა წერია რომ არ გამოიცხავ სხვა უფლებები. რომელიც ამ ჩამოწვლილი არ არის. მარტო ეს თაცალკე აღებული ეს ნორმა რა თქმა უნდა არაფერს არ გვეუბნება, ხო? ასევე ცოტა გაუგებარი არის განმარტავს ხო ბატონო ფაბიანი თქვა და განმარტება ძალიან რთული საკითხია არის და ხო? მე კი არა, ალბათ ხო, კონსტიტუციის დამწერებაც კი ვერ გასვათეს, მეგონი კარგად ის რაც ძებს სტრუქტურა და ამ შეხედულებით პაპერა პრიზი მაინტერესებს, რატომ? თუ ის 39-ე მუხლი ჩვენი კონსტიტუციის რომელ მუხს გავს? ფერი კონსტიტუციური ისტორიის, საკონსტიტუციო კონსტიტუციური სისტემა. ესე 21-ე კონსტიტუციის წიგნი თულად გამოგზავნე აქ. აუ მე გიგოზე სულა დავდი. სიტყვა სიტყვით რომელი არის გადმოცემი საერთოდ? ამერიკამდე შუალედი. 21 სიტყვა. საკითხი ისტორია. ისტორია, არ რომელი მოკ. აბა პრო ამერიკულები ვარ თო? ახლა აღარ გიდა, ხო ამერიკა? როცა საკმეზე მიდა. ეს სიტყვას დავკავშირე ხურებას ის პარალელი. ну მე ცხელი რა მიშოვებავ 45 მუხლი არის თუ მე დაგაინტერესებს 21-ის კონსტიტუციის უსტად ის წიგნია იმიტომ რომ მოქმედ ავტორებს რომელიც საბედნიერო ცოცხლები არიან ამ ჩვენ კონსტიტუციის რო ვკითხეთ ეს მუხლი სადან აღმოჩნდა რომ გაიცნო 21-ის კონსტიტუცია 21-ის კონსტიტუცია მიჩაწერა იმას ვერ ვკითხავ იმიტომ რომ ის შეშმაკისეულია რომ დაატრიალო ეს ტექსში და ვკითხოთ სულეთ რა დაყარება ამიტომ ამ სადან აღმოჩნდა ვაბრალებთ ამერიკის კონსტიტუციის მე-9 მუხლს მაგრამ ეს ისე გულდი კუთვისნო ეს რატო იწერება სიდია ეს ხო აი რო უნდა გადაწყვიტო სახელმწიფო მასშტაბით საერთოდ იმასთან ერთად დაგვიდო რა
Nu am văzut doar un cerul de tot, tău îți dai zâmbetul unde să te dau un cerul. Este ce am spus cu câmpul care mă urmează, că ce ești bolul nației. Eu am văzut doar ce ești bolul nației. Am tăiat un cuplu de șoareci. Să facă Kada fenedis ai sazaphulos kolis kvishevi kvidi gazmo. Ja sazaphulos kolas. Sazaphulos kolas. Umrobi tu ar khatebi. Ara, is iqo ra tanazomi ra. Konstitutsiu printsipes konstitutsiu. Sazaphulos chet. Sazaphulos shontabi tanazomiodo. Tanazomi. А 39 ეს გამინაცეს ეხლა. ხო და აი 39-ე საინტერესო არის იმ ხერ 39-ე მუხლი ისევე როგორც პასოციალური უფლებების გამსაზრდელი მუხლები შონის უფლება თქვა აი სასამართლოს პრეცედენტური სამართლის კოშირდება არის მომხარებელი უფლება რომელიც ნუ ესე როგორც შონის უფლება და ბევრი არ წერია რომ აფიქსირებულია რომ სტი უფლება უნდა განისაზღვროს და განიმარტოს უბრალოდ რა განკის ეს კანონმდებლობით მეტი არაფერს არ ამოწმებს თემას ადგილს გამოდებს ეს უფლება უნდა იყოს რაღაცნაირად რეგლამენტირებული. 39-ე მოხდა დაკნობით, მაგრამ ამავე დროს პრინციპებზე დაკნობით და სამართლომ ამოიკითხა ეს უფლება და თქვა რომ ქართულ მოთხოვნებს უყურებს კონსტიტუცია კანონმდებლობას, რომელსაც ის აი ამ შემთხვევაში მომხარებლის უფლებებზე ან შეიძლება იყოს პატრონის მიერ სპეციალურ უფლებაზე ფიქრობდა მას მის რეგლამენტაციას ახლავს. ამავე დროს როცა თუ ვაპარავთ სოციალურ უფლებაზე და მათ შორის ამ კონკრეტულ შემთხვევაში საუბარი არც გამსოთ იცით თუ არა ეს გადასკოშდებოდა მომხმარებელთა უფლებას ან სენეკის მიერ დადგენილ ტოლერანსის ტარიფს, სამხრეთ ტარიფს. Da, mașina îți spune că este tarifă, iar ara arico a constituției lui Naidan, mi se mulțuloba, indenat mahali, o indro indenit sa catolostui. O igi, eti scrim, sau copta princip, sociologe, sau șeudlevos, ida, are rat accept, da, iam, nucleva somit constituția, dar valde buleva, am avut rost, romelis, constituția, sa conceptul de la cam de tot, da, Nu e chiar atunci ar fi de criticat în baza totilor, deci s-a interesat de baza totilor bai în frigul, s-a luat aiam kit hoastan de capșurile de acest șezlu bas cu azile strom, dau de ori de picot. S-a spus că s-a spus că ce fel și are atunci aici de fi, ungreti e un asta nevidea. Are mai mult ungreti, s-a spus că s-a spus că s-a spus că s Social care bisadmi tavsii po damokidebulebi negativobda ro ganamkitsebina es uprebi igive shayom sotashoris dres radis masavatli ari ara ertkhel minus napetikuli sakon zainteresov chemia statia sasamarto sakmeanobas da man tvaro sasamarto afkhoshi ereuda pirdapir politikos protsesebshi is garkvelutsivat aperkhebda khanashi politicuri, economicuri, sociali, reformele de afacere. Dar scoana era, să avem ce copii dros, ai am tkinul reformele. Catare mi-a dat reșe, pentru că verga vie voda, da? S-a samarto, hreo, și-a fost prieten, e mitoroi, totul, carpo, valde bule, bebs, pina su, vir, s-a pis revgas, hei, su prebas, socialul lucru de vis, uzmul în copii, smiz. Am avut o discuție de aici, să vă închidem în scolă de aur, unde foarte bine s-a pitri iar, să știți că mi-a fost să rupoziție, mi-a fost să de ca să fie lichos, o să marche și ori să ne bismi, să marche specialiste și ori. S-a pitri în scolă de tuliare, mi-a fost rău, este ghid, apio de spis, vari zga gaule, de tmaro, aia s-a are, s-a s-a marche funcție, dar arăți rău sau în ce aerios, tuliare. Vine aici, ni se dă aici, ca lumea ore, ca să nu trebuie să spunem instrucția Ardun, Saiers, dar agățați mai în Zambus, სოციალურ უფლებებზე და სოციალურ უფლებებზე გულისხმობს ქართულ ფინანსურ ვალდებულებებს, ხო, სახელმწიფოს მხრიდან ინდივიდის მიმართ.
რახან ესეთი ჩარაწერი არსებობს, შესაბამისად სასამართლომ რაღაცა უნდა თქვას ამ კავშირში, რაღაცა პოზიცია უნდა გასაზროს, იმიტომ ის ბალდებული არის, რომ სწორედ უნდაც კონსტიტუციური პრინციპები გამოდინარე, ადამიანის უფლებები დაიცვას, უზრუნველყოს და შეზღუდოს სახელმწიფო და ხალხი. Თავის საქმიანობაში სწორედ აი ამ თავისუფლებები და უფლებები, რომელიც მოცემული არის მათ შორის კონსტიტუციაში. Magram, როგორ გავავლოს ეს ზღვარი და სწორი არის თუ არა აი ამ ბარიერის გადალახვას, თქო და იმის თქმა რომ სახელმწიფო მართვაც უნდა უზრუნველყოს არა ეს ტარიფი, არა მე ხანაერი ტარიფი, ანუ გარკვეული სუბსიდირება მოახდინოს, ან შეღავათები გაუწიოს ახ შემდეგ. და შრომის უფლება არის კიდევ უფრო საინტერესო ამ თემაზე. ეგ არ არის მარტივად გადასაწყვეტი საკითხი, თუ კაუტენ კეთი დაამატებს რა თქმა უნდა იმას. ამის შემდეგ ის მეცა პოლს მაინტერესებს ხოლმე. ობიექტი ხდება, სამართლები აპლიკაციის შეიძლება ცხადია და ამიტომ სოციალური უფლებები პოლიტიკურ კომერო არის ერთი ბიუჯეტებული უფლება ხო? ამიტომ არც თუ არა საერთო ბიუჯეტი, რომელიც არის პოლიტიკის საკითხი, არის საკანონმდებლო აღმასრულებელი შტოების პოლიტიკური ხელისუფლების შტოების განაცხადების ობიექტი, ამიტომ ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ძალიან ღირსულს და საკითხებსაც დაკავშირებით, რომ თურქის სოციალური უფლებები არის კონსტიტუციით აღიარებული, საერთაშორისო არბიტრის სახელმწიფო არის მიერებული, ანუ არის სახელმწიფოს მიერ აღიარებული ქვეყნის მოქალაქეებისათვის, ეს ნიშნავს იმას, რომ იმავდროულად უნდა არსებობდეს საუფლებების ეფექტურად დაცვის შესაძლებლობა წინააღმდეგ შემთხვევაში, რომ თვალსაჩინო შეფლახვამთან, ამიტომ მაქვს და არ აქვს უფლება. მაგრამ მეორე მხრივ, ძალიან რთულია სასამართლომ ამ დროს გაიაროს ფრთხილად ხელისუფლების დაწესების პრინციპის ზღვარზე. Потому что из арзнамлот акционерных ценаше чаанацлос канондебели а чаанацлос амсрулебели ხელისუფლება ყოველთვის ამობით რომ სასამართლოს შეიძლება თქვას რომ მე მაგალითად რომ ესე და ეს კანონი ან ესე ეს ნორმატიული აქტი ან პრეზიდენტის აქტი ასე თქვა ნებისმიერ ნორმატიული აქტი არ აქვს შუა მინარის გამოცენი ან მიმღები ორგანოთანდელობის პირი არ მოს ამოთებს სოციალურ უფლებას და წერტილი რაც ნიშნავს იმას რომ ამის შემდეგ პოლიტიკური ხელისუფლების გადასაწყვეტია თუ კანონი იყო კანონდებელი მომხდარი გადასაწყვეტის თავიდან თუ აღმასრულებელი ხელისუფლება აღმასრულებელმა ხელისუფლებამ უნდა მიიღო ზომები იმისათვის რომ უფლება იყოს ადეკვატურად დაცული და თითქოს სასამართლო ან ნაჩვენებში პოზიცია იყოს ეს სასამართლო აქსვავს წერტილს და არ ჩაანაცვლებს კანონებს არ ერთვის კანონებს როგორი იქნება უკეთესი გზა ამ საკითხის გადაწყვეტისათვის თვითონ არ დაიწყებს სამხედრო ბიუჯეტში და უბრალოდ მუხლების შესწავლას და თქმას რომ მაგალითად რა განათლების მუხლა ამოიღო და წაიწყო სოციალურ უფლებებში ან მაგალითად ნებისმიერი სხვა მოსულიანი ცენტრის შესახებ კანონში შეიძლება იყოს მოცულობი და დაფინანსებული, ამიტომ სასამართლო ხელისუფლებაში არეება და ვერ ჩაერევა, მაგრამ მეორე მხრივ, აი და თქვენ ყოველ სიუჟეტებს და შეიძლება დავეთახო, ნამდვილად რომ მეორე მხრივ არაფერი არ ამას ნიშნავს, მაგრამ შეიძლება თავად არ დაიგებს შესახებ კანონის შენი აზრით უფრო გადაგაცილო, მაგრამ აყნე ფასაჯურების წინაშე კანონდებოდ, რაც ეუბნები თუ აღსრულდა ხელისუფლებას, რაც ეუბნები, რომ კონკრეტული ადამიანების სოციალური უფლებები იღობა, სოციალური უფლებები ეგევე ნიშნავს იმას, რომ აუცილებელია საბუჯეტო სახსრები. მიუხედავად იმისა, რომ თმა ბიუჯეტთან თითქმის ყველა უფლებები არის, შეიძლება არსებობდეს, მაგრამ ეს განსაკუთრებული უფლებებია, პრობლემის 100%-ით ბიუჯეტზე არ დაფუძნებული. ამიტომ დილემა მდგომარეობს შემდგომში, ეს არის პრობლემების საკითხი, თუ ეს არის სოციალური სამართლის პრინციპებიდან გამომდინარე სახელმწიფოს კონსტიტუციური ძალდებულება, რომ როგორც მინიმუმ იყოს პროგრესული მისი ნაბიჯები, თანმიმდევრული და ასე განვითარებადი ადამიანის სოციალური უფლებების დაცვის სასარგებლოდ. აკვირია ჩვენ მზარე ცდები ახლა დავდებით პროგრესის კონტრანსზე ჩვენ მზარე ცდები. არ დაგვიდია, მაგრამ ეს არის ისეთი საკითხი, რომელზეც არგუმენტები და კონტრაარგუმენტები არსებობს და არამარტო ასეთი უფლება აქვს, არამედ ძალიან სერიოზული თანაბრად წონაგნი არიან აქ და იქით ამ ფარზე არსებული არგუმენტები ამ ორი პოზიციისა. ნუ ეს შეიძლება იყოს ძალიან მოხდეს და მოწოდეს მართლაც, იმიტომ რომ ყოველი კონკრეტული საქმე კონკრეტული პრობლემების წინაშე ახლებს სასამართლოს და გარდაუვლად მივიღოთ ისე ამ პრობლემამდე სოციალური სამართლის პრინციპი, არსებული უნდა სოციალური უფლებები და სასამართლო
ჩაფულობის ზვარი. Სადი თავდება სასამართლოს შესაძლებლობები. Am fost ați spus că am adăugat imediatul Pastore Prapati de Semas, colegii de seminar, am făcut o cantitate de asta, mi-am dat și am făcut o cantitate de asta, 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 Mati Tona, Albert Mainz, Galans Populiari, Ratka Umbes, Cemit, Cemit pozitiv. Dar Ratka Umbes, Mainz, Ratka Umbes, Mainz, Ratka Umbes, principe de procesul obrodit, dar în principe de omul Umbes, economic cu tarșul plebat, și tu la Arba, fain, ești tesi principi. Și așa cum e Ratka Umbes, samar social, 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 Pacte de aghiere bune, romanțați, vartă de aghiere bune, cum le-au socialul al de bune, aghiere bune, este romanțați, este anul de genere, bune, da, sunt des, este sapte de bune, este sfera magra. Magra, al de bune, bune, gaci, ne-am luat asta, al de bune, și sunt le băcini de bune, asta, unde upleva tu, e araris, dați svadis, asta m-ar fi și supleva țara. Am uitat, este realul lui dilema. Magra, am avut drus, holot, am avut, holot, ai spus, da, mi-am spus, da, pe lider, când am văzut, da, preambulă se apelire bita, în principiu se apelire bita, rațul plăie bis, cazări de armă, și șemul, șemul tana. S-a fi fapt o ipne, bă, da, mi-ar tu le bida, s-a fi fapt de fapt, mi s-a oprit, este un ebriu iar am mulțit și vizier, s-a fi fapt de real mă tarseos. Magram, tau spale economica lui Avilot, economic tau spale lui Avilot, trebuie să spase principiu, și eu mașini, am principiu de dat mă bita, s-a samar combina, s-a dus lor, s-a fapt o cosmie, arceului, aia este politica, omeliți, mi-ar tu le are, upro, socialistului hasiatis, cadet potile de gaps, foarte, dacă ați văzut rolul izrdeba, s-ar putea să-l scoate mai și când e canat leba, sunt dați son, la cadet potile de ședega, economicul tabi suplebis, șezul va treba. Se tia, nu, economicul actorebi, șezul lebi are, ne mitoro, în bazar de monate, eu vă zic, să-l zic. Se va canat leba, eu vă zic, în ziua de soare, Am upleva de dacmă, am prințiu de dacmă, imi mă rog, să atâmi ciclos, ar cum da, am upleva. Și el va să fie riski să țină și de amenus, să atâmi ciclos, am politicul respecte, ar că obțivați, e cineva, politicul este tot, am aspecte, am fost hei supleva, ho? Am fost hei mai jos. E cineva, Italia, Dimitri Rebuli, Havis Arcevan și Romosinjon, este tuis politicul, sau că trebuie economicul modeli, să atâmi ciclos, mă scopiți. Un afond romeli modeli aris is romeli spoze efecturat ga martlebs amatu im realobash, kho? Am shutkhovashi sasamarton uaios es funkcia es nishaps imas ro sadna ga svari sadna ga da tskot sadna dados tskvas pardlebs sadna dasruldes es tskvas aiam sitis mi agar mediwar mashin es zan rtuli ikneboda da aris kideva salva teza სხვადასხვა ნორმატიული დანაწესია კონსტიტუციას პრინციპებთან მიმართებაში. ამაში იგულისხმება ის, რომ ზოგიერთი პრინციპი პირდაპირ ნორმატიულ ხასიათს ატარებს, ან მუხლებში არის ასახული. მაგრამ მაგალითად სოციალური სახელმწიფოს პრინციპი არის მხოლოდ პრეამბულაში. და თქვენ აი ამ პრინციპებს თანაბარ ნორმატიულ ძალას ანიჭებთ, და ეს საკითხი მარცხებს. Შვენ ვი? სასამართლო საკითხთა პრაქტიკაში. Să vă mulțumim pentru vizionare.
თანამდებობის პრინციპი ის სნივს ამოვიკითხეთ, თორე ასე აწერია კონსტიტუციაში. ასე იგი უფრო მეტი ფუნება კონსტიტუციაში, ვიდრე შესაძლებელი ორმებისა, იმისათვის რომ დემოკრატიული სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპები განიმარტოს. თუმცა უფლებების ესეთი Pentru că am văzut că există sucre, dar se vorbește de obiecte de stat. Asta e liderul social-democratic. Economia se poate face și să atrage, ai și ei le băgați și pe asta pe seara. Dar nu știu, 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 nu știu
და უფრო საშუალო არსებობას შორის. ხო, დომინება ფაგებში ერთხელ მარტივია, უნდა ცნობამდე ვიდრე პროცესის ნამდვილად ხადებიებ ერთზე მუხზე დაშვი. ხო, ამიტომ იქ სადაც აშკარად არის ნამდვილება და განმარტებადი არის, ანუ განმარტება შესაძლებელია ისე რომ პოზიციასთან ნამდვილობა არ იყოს, და იმავდროულად რომ მეტია უფლებები კომპონენტები ამა თუ უფლებისა, ამას სასამართლო ნამდვილად აკეთებს მათ შორის მიუხედავად დატოვი და მათ შორის პრინციპები გამოყენება. Mă სხვა საკონსტიტუციო სამართლოების იმიტომ ბუნებრივი მათ დიდი გამოცდილება აქვს და სხვადასხვა ასეთა პრინციპები აქვს დანერგილი, ამიტომ მარტო კონსტიტუციურ პრინციპებს უჩალას ესე ვთქვა ჩავალულებს ესე ვთქვა, იმიტომ რომ ხშირად ვიხედეთ, რა თქმა უნდა ის არ არის სავალდებულო საკონსტიტუციო სამართლოების გამოსაყენებლად, იმიტომ რომ ეს არის კონსტიტუცია და კონსტიტუციური პრინციპები, მაგრამ ვეხმარება, რომ ხშირ შემთხვევაში ანალოგიური ნორმები არის, აქ ხშირ შემთხვევაში ფეის ლო არის მდიდარი და ის მოეხმარება, რომ გარკვეული მართული რომ მოხდეს, უკაცესად ჩამოყალიბდეს გარკვეული აზრები, მაგრამ იგივე ის პრინციპები მსხვილი საერთაშორისო, იგივე საკონსტიტუციო კონსტიტუციური პრინციპები ძალიან ხელს უწყობს როგორც ერთის მხრივ ნორმის კარგად განმარტებას, მეორეს მხრივ სიმართლეს თქვა, გარკვეულად ხელთებს უხსნის სასამართლოს, რომ ლავირების მეტი საფერები ჰქონდეს. იგივე 39-ი ალბეთით საცნობი მიუღია, ესე ვთქვა, ლავირების საშუალება გაქვს, იმიტომ რომ არის ესე ვთქვა, ესეთი პრაქტიკაც ეს პრინციპი ბუნდოვანია გაუკვირდება ამ შემთხვევაში. ეს სიმართლეს თქვა, წერებოდეს არაუშავს იმუნიტეტი მიცავს ყურებს ორგანოს. და თავისებს არაფერს არ იძახი. ანუ მოსამართლეს ახლა პატრიოტსაც რო თქვა, მოსამართლეს უკვე დემონების და მიხედვით არის უფრო მემარცხენე თუ მემარჯვენე იდეოლოგიური თუ მოცენტრისტო ცენტრისტები არის, ხო? ყველა ცენტრისტები როცა არის. ანუ მათ შეუძლია თავიანთ იდეოლოგიურ ჭრილში კარგად გამოიყენონ იგივე ის საერთაშორისო ხელშეკრულება, საერთაშორისო პრინციპებიც. ეს კონსტიტუციური პრინციპი, ეს რა თქმა უნდა, კონსტიტუციური პრინციპის ვითომ არსებობა თუ ვითომ არ არსებობა. და ამიტომ და თუ არის სასამართლო ზოგადად judicial activity-ს რასაც ქვია უფრო აქტიური და აქტიურად შეუძლია გამოიყენონ ინტერპრეტაცია როგორც ნორმების, არა, ამ შემთხვევაში ნორმებს თუ აქტიურად იყენებს კონსტიტუციის და თავისუფალი ინტერპრეტაციაზე მის მითუმეტეს გაუკვირდება თუ ხანდახან გაუკვირდება პრინციპებს თუ გამოიყენებს და გამოიყენებს როგორც უნდა. თუ არის უფრო თვითშეს გუდვას მისდევს როგორც არის დაუშვათ ზოგიერთ ქვეყანაში ან ზოგიერთ მოსამართლეზე, მაშინ ეს პრინციპებთან მიმართებაში და ცოტა ოდნავ დისტანცირებას გაკეთებს. ჩვენთან საქართველოს ის დაყოფილი არ არის სასამართლო რომ აი ვართ ორიგინალისტები თუ ისე რა ქვია აქტივისტები და ასე შემდეგ, ამიტომ ეს პრობლემა არ არის. მაინც უფრო ამერიკისათვის არის დამახასიათებელი, როდესაც ძირითად სასამართლო 9 მოსამართლეა, წინასწარ იცი რომ დაუშვათ 4 არის ესე ვთქვათ სკალა ორიგინალისტები და აქეთკები და ლიბერალები ისეთებული აქტივისტები ან დრაივერები და რომელიც ესე ვთქვა და არის უკვე ცენტრისტის ფიგურა, რომელიც ხანაკი დასეიდებს, ხანაკი დასეიდებს. Ну, დიდი პატრიოტიზმით, ну, კენედი დასეიდებს, მაგრამ ხა რობერტსაც დაიწყო ცოტა როგორც თავმჯდომარე და კონსულტანტი მეცხოვრისე იყო. მე ესე დიდი ჟურნალზე დავწერე და ის დასეიდებს სამინისტრო რა თქმა უნდა. ის დასეიდებს ამას გუნდს შორის, ну, რობერტს მაინც თავმჯდომარე და როგორც რო ეს იგი შუალო დროს თამაშობს. ეხა რა შეიძლება მითხა კიდევ სასამართლოს რო დაუბრუნდა და პრინციპებს. და იმას დაუბრუნდებით, თქვენ წმენგორი judicial activism-ს არა, მაგრამ სტუდენტური აქტივიზმის შეიძლება გამოვაგნოთ არაფერ პრინციპებს არავდროს და ლიბერალობა დარჩება, ლიბერტარიანობა დარჩება მაინც.
და გამოიყენოთ თქვენ უფლება რამკოს კურიერი დაწეროთ ან მოსარჩევები და მოსწევ ჯეგოლიკინებით. ჩვენ გვაქვს კიდევ რამდენიმე საინტერესო საჩი, რომლებიც ახალი შემოსული. ამიტომ Facebook-ზე გაწევრი გადი, სულ ტექსტი ნახეთ, მაგრამ მე მაინც ერთო ჩამშემოგვიგდეთ ასე და კალენდარები. ვიქენ ინტერესი ტიზინგი დავაკეთოთ, ტიზინგი ოკეი, კარგი, კარგადის ასე ტიზინგი რო მაგალითად არის ბევრი საჩელებია შეგოსული, რომელიც ჯერ კიდევ განხილავთ, მაგრამ თქვენ უკვე მალე აცხადეთ ხო ოკუპაციას. არ ვერები რა ესე დემოკრატია თავმდაბარეა, ასე ვიქენ რა გადაწყვეტს მიიღებ. თავი ოკუპირებულ ტერიტორიებზე იურიდიკა სადაც აუცილებელია, ვერ იბაცული იყოს ეს პრინციპი თან სადაც დემოკრატიას ეხება, მათი პრინციპი იქნება დაცული. აი მაგალითად არის სარჩელი არის რამოდენიმე მიმართულების და უბრალოდ მიმართულების მიხედვით. ერთი არის ეხება აი თანასწორობას და საარჩევნო უფლებას, ამ პრინციპებთან არის ახლოს. როდესაც ერთ-ერთი ორგანიზაცია არსაჩილებს, რომ რამდენად მაჟორიტარული ოლქებში ხმის მიცემა თანაბარია თანასწორობის პრინციპთან, იმიტომ რომ მაჟორიტარული ოლქებში არის ზოგან არის 3000 ამორჩეველი, ზოგან არის თბილისში მაგალითად 30000, ხო, 10-ჯერ მეტი. ანუ ერთი ხმა არითო არა რეალობაში ერთი ხმა. საკმაოდ თული საქმე არის ახალი შემოსული, ანუ ნაფიქრიც არა გვაქვს. იმედია პროგრესად არის. ხო, ახლა დავთვალოთ, ჯერ არ ჩავერებული საქმეში. ანუ საინტერესო საქმეა რა. ეს თლიანად განული საარჩევნო სისტემას ეხება, ეხება ეს არ უცხოეთში და პრობლემატიზა და კონკრეტულად ცოტა გაკრიტიკებული კომისიის კომისიისია, ჩვენი საქმეა რეგულება საარჩევნო კოდექსი. კიდევ არის საინტერესო მაგალითად მეწარმეთა კორპორატული სამართალი. საინტერესოა. არის ესეთი საჩელი კორპორატ, ну მაინც ახლა თქვენ მაინც ახეს გეტყობათ უფრო ფულისად უნდა კერძო ბიზნესები ინდრეგლება ერთეო, ну მაშინ ამიტომ კორპორატული სამართალი საინტერესო რო ასაჩილებს. ჯასად ახალგაზრდები და იმიტომ. ამ ასაჩი მეც კიდევ მეწყობ ინდრეგლება თავის დროზე პარტიოსანთა მარტო კონსტიტუციის სამართალში ყავ ჩაკეტილი, ესე იგი მარტო მაღალფარდოვანი იდეოზე უფროსი კონსტიტუციის აი განვითარდება და ქვეყანა და ასე შემდეგ. მაგრამ ერთხაც ესეა რა თქმა უნდა. და მაგალითად კორპორატივში არის არჩეული შემოსული, რომ რამდენად არის 18-იანი ხანდაზმულობის ვადა, რის შემდეგაც ესე ვთქვათ მეწარმის საწარმოს მეპატრონის აღარ შეუძლია გაასტაჩროს მისი წარმომადგენლის მიერ დადებული ხელშეკრულებები. ბავშვი დირექტორი ხარ დანიშნული, ხო? და ადო რაღაც ხელშეკრულება და 18-ის ხანდაზმულობის ვადა ამ და ეს მოსარჩელი იძახს, რომ მე ხანდაზმულობის ვადა მე სპეციფიკური სფეროა, რომ მე უნდა დამეწყოს, თუმცა მე გავიგებ ამას. რაუნდი საინტერესო ეს სპეციფიკური თემაა, ასე რომ მეწარმეები თუ მომავალ ბიზნესმენები თუ თუ სამართლებრივი პერსონა დაინტერესდება. საკუთრებას ეხება დაუშვათ, არის ერთი სიცხის სამართლის პროცესში არის საკუთრება, ხო, ყარდახდება, შეიძლება დაყარდახდეს თუ არის აკვეთი გონიზება, ხო, ამკვეთი გონიზების საკეთ შეიძლება საკუთრებას დაყარდახდეს, მაგრამ გასაჩვილებს უფლებას სიცხის პროცესში და არ მხოლოდ პროკურორს და ბრალდებულს. მაგრამ ბრალშენო ბრალდებული არ აკვეთი გონიზება არ შეიძლება და ბრალდებული საერთოდ არ იყო და ქონება დაყარდახდეს. ანუ ჩემი ქონება შეიძლება დაყარდახდეს სიცხის სამართლებრივ საქმეზე, მაგრამ მე გასაჩვილებს უფლება არ აქვს. ну ещё бы тоже там საკუთრების უფლების გარკვეულ შეზღუდვა ეს უკვე ვიც იდეალისტები ხართ იმ დაფიქრეთ ამ იმას არა ეს ერთმანეთს გასაუბრს ფულის თუ მარტო იდეალისტები არა საინტერესო საქმე და ბოლო საქმე როგორც აქტუალურია ეს ასე ვთქვათ 17 მაისის გამოძახელი არის ერთ-ერთი საქმე არის ეგრეთ წოდებული ჰომოსექსუალისტების საქმე რომელიც გასაჩვენებელი არის ბრძანება ჯანდაცვის მინისტრის სადაც საუბარია იმაზე რომ ჰომოსექსუალისტები ხო სისხლის აღებაზე როა, ხო? სისხლის ჩაბარება აღზრდილი აქვს ამ ჯგუფის LGBT-ს წარმომადგენლებს, იქიდან გამომდინარე რომ რისკი ისე რა ქვია, დაავადებებს ზოგადად არა კონკრეტულად ამ შიქს. HIV. HIV-თუ შეიძლება. აი, ალბათობა ამ ჯგუფში მეტი არის და ამიტომ ისინი ასაჩვენებენ რატო თანასწორობრივი მუხტა გამომდინარე რომ რატო არის უფრო შეზღუდვა ასე თქვა ამ ჯგუფებს ამ ჯგუფის მიმართ. ეს ხოლო დაწილი ჩამოვთვალე, რომელსაც შეიძლება გავათიზნიე თუ ვერაც. მე გავაჩანე რა. ნახოთ ერთი ერთი თავია რა. როიცოდე მოსარჩელება თვითონ არც არ აღწევია, ბოლო აღწევია რომ არა. რამე კითხვა ხომ არა გაქვს ესე თქვა ბოლოს. ფაქტურად ერთი წუთი გარჩევი და ერთი ქვის შავატაა კიდე მაინც. ну майц автоту арасен ми фактор кона сакме саком сасама ко хасабдебалу ყველა ეს არის პირველად ვერსიაში კანონის საკონსტიტუციო საკითხი სადიყო
გასაზრდელი. ხეთ. უნდა რამდენი. აა, ზოგადად სერიოზული მომზადებული არის. მე მგონი ვერ ამოწურეთ, მაგრამ სხვა დროისთვის დავიტოვოთ ყველა შეხვედრის კიდე შესაძლებლობები. დიდი მადლობა.